დილამში დობისა. ეს გახლავთ გადაცემა პირადი ექიმი მარი მალაზონია სურდო თარგმანით და თქვენ გვიყურებთ საქართველოს პირველი არხის ეთერში. გვისმენთ საქართველოს რადიოს ეთერში და თვალყურს გვადევნებთ ჩვენი არხის ვებ პლატფორმაზე. საგანგებო რეჟიმში მუშაობს გადაცემა და არხი და სწორედ ამიტომ სამივე საინფორმაციო სივრცე ახლა მზად არის იმისათვის, რომ მოისმინოს თქვენი შეკითხვები. შემდეგ ეს შეკითხვები დაჯგუფდეს იმისათვის, რომ ამ კითხვებზე ამომწურავი პასუხი მოისმინოთ ჩვენს გადაცემაში. საგანგებო რეჟიმში მუშაობა ნიშნავს იმას, რომ 24 საათის მანძილზე 7 დღის განმავლობაში თქვენ შეგიძლიათ დარეკოთ ჩვენი არხის ცხელხაზზე და არა უბრალოდ კითხვებზე პასუხი მოისმინოთ, არამედ გულისხმიერი, კეთილგანწყობილი ადამიანების დახმარებით მოძებნოთ გამოსავალი რთულ სიტუაციაში და თქვენი რთული პრობლემები გადაჭრათ. იმის მიხედვით, თუ რა პრობლემა აქვს თქვენ ჯანმრთელობას, ძირითადად ცხადია ჩვენ ჯანმრთელობასთან დაკავშირებულ პრობლემებს გულისხმობთ. რაც შეეხება საგანგებო რეჟიმს, ეს აისახა ჩვენი გადაცემის ფორმატზეც და ჩვენ ვიწყებთ გადაცემას 10 საათიანი მომამბის დასრულებისთანავე და ეთერში ვართ 12 საათიანი მომამბის დაწყებამდე. საგანგებო რეჟიმში მუშაობა გულისხმობს იმას, რომ გადაცემაში რამდენიმე თემა ერთდროულად არის განხილვის საგანი და შესაბამისად გადაცემა რამდენიმე ბლოკისგან შედგება. დღევანდელ გადაცემაში თქვენი თხოვნით ჩვენ ვისაუბრებთ ფსიქოლოგიურ პრობლემებზე, გადაცემის პირველი ბლოკი მთლიანად ამას დაეთმობა, რადგან შიში, რომელიც აღიძრება ინფორმაციის საფუძველზე და ინფორმაციის სანდოობა, რომელიც ბევრ კითხვას ბადებს, იქნება სწორედ ჩვენი გადაცემის მონაწილე ფსიქოლოგის განხილვის საგანი. რაც შეეხება მეორე ბლოკს, ძირითადად ჩვენ ვისაუბრებთ გულთან დაკავშირებულ პრობლემებზე და გამორჩეულად ვისაუბრებთ იმაზე, თუ რა იგულისხმება მდგომარეობაში, ტკივილი, კერდის მიდამოში და აგრეთვე რატომ არის მიოკარდიტი ასეთი აქტუალური, როდესაც ლაპარაკობთ COVID-19-ზე. ცხადია, კვების ბლოკი იქნება როგორც გადაცემის აუცილებელი ნაწილი და საგანგებო რეჟიმში მუშაობა ნიშნავს იმას, რომ თქვენი კითხვები სხვადასხვა პლატფორმაზე შემოსული ჯგუფდება და მათი მოსმენა ასევე შეიძლება და რა თქმა უნდა მათზე პასუხის მიღება ჩვენს გადაცემაში. ამისათვის სტუდიაში მუშაობს ჩვენი გადაცემის ჟურნალისტი მიმდინარე კვირაში, გახლავთ ქალბატონი ელენე პაპიაშვილი. ელენე, დილამში დობისა. დილამში დობისა. მზად ვართ ჩვენ იმისათვის, რომ აყვარებას მოусმინოთ და ვიმსჯელოთ ჩვენს დომრებთან ერთად. ამიტომ სტუდიაში შემოგვერთება ჩვენი პრაქტიკულად ჩვენი გუნდის წევრი, ჩვენი ოჯახის წევრი, ფსიქოლოგი ბატონი ზურაბ მხეიძე. დილამში დობისა, ზურა. დილამში დობისა. გილოცავთ ყველაფერს ერთად და დავზანდით, როდესაც ჩვენ COVID-19-ზე საუბრობდით, ჯერ კიდევ გაზაფხულზე, ყველამ ერთხმად ვაღიარეთ, რომ რაღაცა ახალი დაიწყო კაცობრიობის ისტორიაში. და ეს არის მდგომარეობა, რომელიც მართალია ერთი დაავადების საბაბით, მაგრამ მთლიანად ცვლის არამხოლოდ ფიზიკურ ჯანმრთელობას, არამედ ჩვენს მენტალურ, ფსიქოემოციურ, სოციალურ, ეკონომიკურ ძალიან ბევრ პარამეტრს ჩვენი ცხოვრებისა. და იმ მომენტიდანვე სულ გვეუბნებოდი, რომ უმნიშვნელოვანესი არის ინფორმაცია და ინფორმაციის შინაარსი. ჩვენი საზოგადოების მზაობა და განწყობა მიიღოს და გაანალიზოს ესა თუ ის ინფორმაცია. გავიდა თვეები და ჩვენ ამ თემას ვუბრუნდებით სრულიად განსხვავებულ კონტექსში, იმიტომ რომ დიახ, ინფორმაცია მნიშვნელოვანია. ჩვენ სასიცოცხლოდ გვჭირდება ასეთი ინფორმაცია და განსაკუთრებით ჩვენისთან და პატარა ქვეყნისათვის უმნიშვნელოვანესია გამოცდილება, ცოდნა, რომელსაც აგროვებს სხვადასხვა ქვეყანა. და ასეთ შემთხვევაში ჩვენ დროს ვიგებთ, იმიტომ რომ ხშირ შემთხვევაში მათი გამოცდილების გაზიარება გვაძლევს საშუალებას ნაკლები შეცდომები დაუშვათ ამ გამოცდილების გათვალისწინებით. მაგრამ დაისვა კითხვა: სანდოა კი ყველა ის ინფორმაცია, რომელსაც ადამიანები ისმენენ? არა მარტო ამ საკითხთან დაკავშირებით, არამედ ზოგადად. და საერთოდ რამდენად აქტუალური პრობლემაა თანამედროვე კაცობრიობისათვის, აი როგორც ფსიქოლოგი, რომელიც თვალყურს ადევნებ პროცესებს, რაც ხდება ჩვენს გარშემო. ინფორმაცია ერთი მხრივ მისი აუცილებლობა და მეორე მხრივ ინფორმაციის სანდოობა. კარგი, ესე იგი მე რამდენს გავიგე ინფორმაციის სანდოობას ვეხებით და როგორ განსაზღვრავს ადამიანი. ნუ აქ ორი ასპექტია. ერთი არის გამოცდილი სანდო წყარო, რომელიც მე
წარსულში გამოსტილი მყავს და ვენდობი მას, როდა ის ფაქტების ფაქტებს გვაწვდის. მეორე დამოკიდებულება წყაროს მიმართ, ეს არის თქვათ კრიტიკული შეფასება, ანუ რა ინფორმაციასაც ვღებულობ, ლოგიკური შეფასება, ასე ვთქვათ, რომელიც დაფუძნებულია ინტელექტუალურ შეფასებაზე, თუ აი ეს შეფასება ჩემთვის პოზიტიური ნიშნით დამთავრდა, ანუ პოზიტიური შეფასებით დამთავრდა, მერე ის წყარო მიიჩნევა, ასე ვთქვათ, კომპეტენტურ. ადამიანები, რომელსაც ნაკლებ კრიტიკულობა ახასიათებთ და უფრო მეტი ემოციურობა, ისინი ეძებენ თავიანთი შინაგანი განწყობის ემოციის დადასტურებას. ანუ აი მე როცა მეშინია ისედაც, აი რომ გამიცხადებენ რამე უფრო უარეს, რომელიც თანხმედრაში მოდის, ასე ვთქვათ, მის ემოციასთან, გონია რომ აი კიდევ ერთი არგუმენტი მივიღე ჩემი შინაგანი მდგომარეობის. ასე რომ არჩევანი გამოგვიდა რომ სამნაირად ხდება, ერთი წარსული გამოსტილებიდან როცა გვაქვს წყაროზე ინფორმაცია და შემოწმებულია ვიცით, მეორე ვარიანტი ეს არის, როდესაც ლოგიკურად მივყვებით და ინტელექტუალური შეფასება, ანუ მთლიანად მოწოდებული ინფორმაციის კრიტიკული შეფასება. ანუ ბრმად კი არ მივიღეთ? ბრმად არა, მივყვებით და პოზიტიურად, ანუ დამიმტკიცა არგუმენტები და მესამე და ესეთი კატეგორია სხვათაშორის ძალიან ბევრია, რომელიც კრიტიკულად ინფორმაციას არიღებს და მხოლოდ ეძებს დაემთხვა თუ არა ის ემოციურ ნაწილში მის შინაგან მდგომარეობას და თუ დაემთხვა მას თვლის სანდოდ, თუ არ დაემთხვა მას თვლის ნაკლებ სანდოდ და ასე შემდეგ. ძალიან მნიშვნელოვანი იყო ამ შემთხვევაში შენი მინიშნებები, იმიტომ რომ მაგალითად თუ ჩემთვის არსებობს სანდო წყარო და მე სისტემატურად ამ წყაროს ინფორმაციას ვიყენებ, ანუ სარგებლობ მისი ინფორმაციით, ამ შემთხვევაში ჩემი ნდობა დროთა განმავლობაში კიდევ უფრო მტკიცდება და კრიტიკულ მდგომარეობაში გასაგებია, რომ მე სწორედ ამას მიმართო პირველ რიგში. მაგრამ არსებობს იმის რისკიც, რომ ყველასე სანდო წყაროსაც კი ჰქონდეს რაღაც ეტაპზე ხარვეზი და ეს ინფორმაცია იყოს საეჭო. ეს ერთი. მეორე გზა, როდესაც ახლა მე ჩემს აზრს გიზიარებ იმის პასუხად, რაც მოვისმინე. მეორე, როდესაც ვაპარაკობ კრიტიკულად შევაფასოთ, აქ არის მდგომარეობა, რომელიც ყველაზე საღად მეჩვენება და ყველაზე ბუნებრივია, არა ბრმად გავყევი რაღაცას, არამედ გავიაზრე, მეც ვიფიქრე, გავითვალისწინე ბევრი ფაქტი და შევაფასე და ასე მივიღე ეს. თუმცა ხომ არ არის ასეთი მიდგომა დამოკიდებული მაგალითად ჩემი ცოდნის დონეზე და იმ შესაძლებლობებზე, რომელიც მე მაქვს, იმიტომ რომ ერთია მე რომ მეჩვენება ეს სანდოდ და მეორეა ფაქტობრივად არის თუ არა სანდოდ, იმიტომ რომ მე ჩემი ლოგიკით და ჩემი კრიტიკით მივყვები ამას. და მესამე, რაც ყველაზე საყურადღებოდ მიმაჩნია და რაც საგანგებოდ გამოყავი, აი ძალიან მნიშვნელოვანია ალბათ, როდესაც უკრიტიკოთ ყოველგვარი ანალიზის გარეშე ვიღებ და გადამწყვეტი კი არ არის ამ შემთხვევაში ინფორმაციის სანდოობა, არამედ მიმღებლობა. ჩემს განწყობას, რაც მიესადაგება, ამ ინფორმაციიდან ის მივიღე. სწორად გავიკე, ხომ, რა თქმა უნდა. აი ამ მდგომარეობაში როგორ უნდა ვიქცეოდეთ, იმიტომ რომ ყველგან არის თითქოს რისკები, რომ ჩვენ დავკარგოთ ეს სანდოობის ძაფი. და ყველაზე საშიში ალბათ არის ეს მესამე მდგომარეობა, ხომ ასეა? საშიში მესამეა, მაგრამ ფართოდ გავრცელებული მესამე და განსაკუთრებით საქართველოში მე მგონი მესამეა, როცა ანუ როგორც ფსიქოლოგი ისე ამბობ ამას. Ну, ეს ახლა რო გითხარ კვლევები არა, მაგრამ ну, გარშემო რაც ხდება, აქედან არის მომართალი, თქვით ის რომ ასე იგი ყველაზე თითქოს კარგი არის მეორე, როცა ჩვენ კრიტიკულად უყურებთ ამ საკითხს. კი, როცა ინფორმაციაში გარკვეული ტიპის მსჯელობა და ლოგიკური მომენტებია, ჩვენ მას კრიტიკულად შევხედავთ, მაგრამ თუ ინფორმაციაში მოწოდებულია ფაქტები, მაგალითად სიტყვაზე ბრაზილიაში რაღაც მოხდა, მე ეს არ უნდა მივიღო რომ მოხდა, ან არ უნდა მივიღო რომ მოხდა, კრიტიკულობა იქნება, მე კიდე ამაზე დავხარო ჩემი რესურსი გადამოწმებით, მართლა მოხდა თუ არა ეს ფაქტი, ხო? შესაბამისად, როდესაც წყაროს ვენდობთ ჩვენ, ის როზოგავს ჩვენ რესურსს, ანუ მე აღარ მჭირდება იმ რაღაცებში, ეგ უბრალოდ გენდობით და თქვით და ის მიღებულია დამატებითი არგუმენტაციის გარეშე. თუმცა მართალია ის, რომ მეორე უფრო მომხიბლულად ჩანს, როცა ჩვენ მივყვებით, ასე ვთქვათ, აზ და ვაფასებთ ინტელექტუალურად.
ეს იყო ერთი მეორე ნაწილი იყო იმ მდგომარეობაში როგორ უნდა კითხვა რო გამეორება რეალურად მე სამივე მდგომარეობაში გამოყავი რისკები ანუ პირველ მდგომარეობაში რომ გვიმუხტლოს ამ ჩვენთვის გამოცდილმა წყარომ მეორე როდესაც ჩვენი ცოდნა არ ყოფნის მაგრამ ვართ კრიტიკულად განწყობი ლოგიკურად მიყვებით მაგრამ ჩვენი ლოგიკა ეყრდნობა იმ ცოდნას და შეიძლება ქონდეს ხარვეზი და მესამე აი ეს ბრმად რომ მიყვებით პირველზე გიპასუხებთ რომ გიმუხტლოს წყარო რომ კი შეიძლება მაგრამ ეს იქნება გამოცდილება და შემდგომში ის წყარო უკვე აღარ იქნება ისეთი ავტორიტეტული როგორც კი ერთ ასე თქვა სახელს გაიტეხავს სხვა უპირობო ავტორიტეტის ატეთას დაკარგავს მაგრამ აი ახლა მთავარი საკითხი რომელიც ჯერ კიდევ გაზაფხულზე წამოიჭრა და ფსიქოლოგიურ თვალსაზრისით ძალიან აღელვებს საზოგადოებას ეს არის შიში გაზაფხულზე ჩვენ ქონდა შიში რა არის ეს ანუ არ ვიცით რა არის და განსაკუთრებით დრამატული იყო ეს შიში შემდეგ მე თითქოს განელდა ეს შიში, იმიტომ რომ არ იყო ბევრი პაციენტი, თითქოს არ განვითარდა მოვლენები ისე როგორც განვითარდა სხვა ქვეყნებში და ზაფხული იყო ერთგვარი თავისუფლება, როდესაც ადამიანებმა თითქოს დაკარგეს ეს შიში. და მე როგორ იმატა ამ შიშმა, და ამ შიშს სხვადასხვა წახნაგი აქვს, სხვათა შორის მე მინდა გავიხსენო შენივე ფრაზა შენ თქვი რომ აქ შემოდის კიდევ შიში სხვა ადამიანები წინაშე. და მოდი აი აქ მივიდეთ იმ ადგილთან რა არის დღეს შიშის ასე ვთქვათ წახნაგები, როდესაც ლაპარაკობთ პანდემიის პირობებში. ბატონო, ზოგადად შიში არის ემოცია და მას დაცვის ფუნქცია, კიდევ ამბობ შიში არ არის, ახლა უშიშარი და ვისაც არაფერს არ ეშინია, პრობლემები აქვს ხო შიში იმისთვის არის, რაღაცები არ გააკეთოს. ეს ჩვეულებრივი მომენტი. თუ ისტორიულად მიყვებით, მოდი ესე იყოს, როცა კოვიდზე დაიწყო ლაპარაკი, ადამიანები ციყოფიან არიან ძალიან გრძნობიარები და გრძნობიარები გარკვეული ინფორმაციის მიმართ, ინფორმაცია წარმოადგენს ადამიანში ფსიქიკა ვერ აღიქვას იმას რეალობა თუ არარეალობა, რეაგირებს როგორც ხატები, ანუ რა ინფორმაციასაც მე ვიღებ იმას, ის წარმოშობა რომ ფსიქიკაში არის როგორც ხატები და ის ხატები იწვევს გარკვეულ ემოციას. ანუ ქრონოლოგია ესეთი იყო, ეს COVID-თან საუბარი რომ დაიწყო, დიდი ნაწილი დარჩა არ რეაგირა. ანუ პირიქით არ შეეშინდა და გახსოვს ის მოგონილია ტყვილია და ასე შემდეგ, დიდ ნაწილს. ამიტომ ნახეთ დაჭირდათ იმისათვის, რომ ამ ნაწილისთვის დაერწმუნებინათ არგუმენტირებულად, რომ COVID-ი არის, მეტი ინფორმაციის მოწოდება, მათ შორის ნეგატიურის, რომ აი ეს უნდობლობაზე, ანუ გარდაეტეხათ ეს უნდობლობა და დაერწმუნებინათ ხალხს. მაგრამ იმ ადამიანმა, ვინც დაიჯერეს და ისედაც გრძნობიარეა, მათ მიიღეს ზედმეტი დოზა ამ ინფორმაციის დაწოლით გათანაბრების დროს და მათთვის ეს კიდევ უფრო კრიტიკული გახდა, ხო, იმას ისედაც ჯერო და სანამ ეს ნაწილი დაიჯერა. ამიტომ აქეთა ნაწილზე ზემოქმედების მერე, რა თქმა უნდა, და სხვათა შორის პოლიტიკაც ეგეთი იყო, რომ შიში თუ არ გავაჩინე ამ ნიღაბის ტარებას და რაღაც რაღაცებს ადამიანები არ აკეთებენ. თუმცა შეიძლება და მეორე იმაზე თამაში არაშიშზე, არამედ პასუხისგებლობას. პასუხისგებლობას მე გულისხმობ სხვების წინაშე და საზოგადოების წინაშე, ხო? ეხლაც არის რაღაც გმირი არიკეთებს და ამბობს მე თავისუფალი ვარ, გავიგე რომ შენ თავისუფალი ხარ, ის შეიძლება გავიგო რომ არ გჯერა, მაგრამ პატივი ეცი იმ საზოგადოებას, სადაც შენ ხარ. შეიძლება და ამაზე თამაში. ანუ რასაც ჩვენ გადაცემაში ყოველდღე ვამბობთ, რომ ეს არის ზუსტად სიმწიფე არა მოსახლეობის, არამედ საზოგადოების, როდესაც მე არა მარტო ჩემს თავზე ფიქრობ და ჩემს განცდებზე, არამედ მე პირველ რიგში ფიქრობ სხვა ადამიანების ჯანმრთელობაზე და ჩემი პასუხისმგებლობა არის ის, რომ მიკეთია ნიღაბი. ხო, ამაზე ვლაპარაკობ, ვიღაცა ღებულობს ხოლმე პირად შეურაცხყოფას, რატომ იკეთია ნიღები? იმიტომ კი არა, რომ ნუ, იმიტომ კი არ ვიკეთებ, რა თქვა რაღაც. არ უნდა ყოფილიყო საჭირო, მაგალითად პატრულების ჯარიმები და რაღაცები, ხო? რაც შემოიღეს, არ უნდა იყოს საჭირო. უბრალოდ სხვას გაუფრთხილდე, კარგი, შენ გჯერა, არ გჯერა, შეიძლება და ამას. ახლა რაც შეეხება თვითონ შიშის ფაქტორს, რამდენად ეს ან რანაირად უნდა გამოვიდეთ ამ მდგომარეობიდან, იმიტომ რომ იცით, რომ ინფორმაციას გაცილებით არანაკლები ზიანის მოტანა შეუძლია, ვიდრე თვითონ ინფექციაზე სწრაფი გავრცელება ახასიათებს. და დამანგრეველი შედეგი. და დამანგრეველი შედეგი, იმიტომ რომ თუ მუდმივად ის აქტუალიზირებულია, ხო? ჩვეულებრივ თქვა ინფექციას ან რაღაცა პერიოდი ახასიათებს, მე არის, ვთქვათ,
მორჩენა და თუ ეს აზრი და ინფორმაცია მუდმივად ქმნის თქვენ განწყობებს, ის იქამდე ქმნის სანამ თქვენ ფიქრებში ხართ ამაზე. ერთ-ერთი კაი ვარიანტი ხო არის ხოლმე ყურადღების გადატანა. Таушот гавиге эс ковиди руари, чем сакме, ара ме ара вар концентрируебули ам информациис мемат. Маграм амис сашвалебас ар мацдос гарем. Первый телевизиеби да, ну, могле масобрив информациис сашвалебеби да ყოველდღე ინფორმაცია ковидзе. Меორე гаретац ро гавдивар. Квелафери детерминируебулия пандемидан гамден. Транспорти ар ари, рато пандемия. Элементарот ყოლა ნიღბი დადის, ჩვენ გადაცემაში. ნიღბი დადის პანდემია, ანუ ის მომენტი არ არის რომ შენ გამოერთო, ასე ვთქვათ, ინფორმაციული ნაკადის შეაჩერო. ნიშნები მაინც არის, რაც ამას იმას შეება რა ქვია. გახსენებთ. ანუ დავიწყები საშუალებას არ მაძლევს. ვერანაირად ვერ მოგცემს. ვერანაირად ვერ მოგცემს აქტუალ. ხო, პანდემია, იმიტომ რომ შეხსენებები ხდება რა, არ გინდა, არ გინდა ესეა. ანუ მაგ ლაპარაკია რომ თუ ჩვენ ვამბობთ აი ამ კუთხით ფსიქიკური ჯანმრთელობის გაფრთხილებაზე, ისიც უნდა ვიცოდეთ რომ შიშს და პერმანენტულ შიშს აქვეითებს იმუნურ სისტემას. და თუ ჩვენ სიტუაციაზე ხელებს ვიბანთ და იმას ვიკეთებთ, რა ქვია, ხო, ამიტომ უნდა ვიზრუნოთ ფსიქოლოგიურ ჯანმრთელობაზეც. როგორ შეგვიძლია? აი ჩვენ სახლში ვართ, ადამიანები ვშფოთავთ, რაზედაც საუბრობდი, ელემენტარულად აი ახლა გვისმენს, ჩვენ ლაპარაკობთ ნიღბით და არ ვაძლევთ იმის დავიწყების საშუალებას, რომ ახლა პანდემიის პირობებში ეს არის სოციალური პასუხისმგებლობა, ასე მოიქცეთ. როგორ მოიქცეს ადამიანი? როგორ მოახერხოს? იცით, ასე აქედან საუბარი ცოტა ადვილია, ანუ გონიათ რომ ადვილი არ არის ეს ძნელი, მაგრამ არც მათთვის ვინც ვერ ახერხებს ეჩვენებათ რომ ძნელია. ეს არის ყურადღება რაზე გადაიტა. თუ მე ნეგატივზე ვფიქრობ, ჩემი ფსიქიკა დაკავებულია ნეგატივით, ასე კი რაც უფრო ცუც გავეფიქრებ, მით უფრო ეს განწყობა აისახება ჩემ თლიან მდგომარეობაზე, ხო? რაც მეც ვფიქრობ, მით უფრო უარესადა. ამიტომ ყველაზე კარგი თემა ჯერ ეს ერთი, ამდენი საინფორმაციო წყაროებიდან შეარჩიო ორი საინფორმაციო წყარო, რომელსაც შენ ენდობი, არ იცი, რომელი კრიტერიუმითაც გინდა და არ გაიფანტო მთელი დღე რაღაც ინფორმაციის ძებნაში, იმიტომ რომ ხო წარმოგიდგენია, რამდენი ის არის, რა ქვია, წყაროა. ახლა კოვიდზე რო ჩაუშდე და გახსნა, ნუ რამდენი წყარო იქნება, ხო? ყველაფერი. არის ამაზე ორიენტირება. ამიტომ შეარჩიე შენთვის, რა ვიცი, გამოცდილებიდან გამომდინარე, თქვენ რომელიღაცა ორ და ყოველთვის თუ მაინც და მაინც ეს ინფორმაცია გაინტერესებს, აი ამ ორ წყაროსთან მოძებნე. უნდა შეწყვიტო ძალიან ბევრი ნაკადის შემო. მეორე, ყურადღება უნდა გადაიტანოს ხოლმე, რა ვიცი, შენ გეგმებზე, თუნდაც იმ კოვიდის სიტუაციაში, ხო, დღის გეგმებზე ვთქვათ. თუ ყველა გეგმა შემიცვალა კოვიდმა და ეს კიდე უფრო ამძაფრებს ჩემს ნეგატიურ აზროვნებას, ანუ მე ვფიქრობ, რომ ეს რა დამემართა, ეს როგორ დამემართა, რა გავაკეთე. რო ვფიქრობ, რომ რა დამემართა და ამის იქით არ მივდივარ, შესაბამისად ვერც ვერსად ვერ წავალ. ანუ მე თუ კონცენტრირდი შედეგზე და არა გამოსავალზე, იმ შედეგი, ეს შედეგი ეგ არის, თქვენ რო რამე თქვათ გაზეთში რაღაც სათაური ადგეთ და იკითხოთ და იკითხოთ, რამდენიც არ უნდა წაიკითხოთ, რა შეიძლება. რა დამე? ანუ სტატიის შინაარსი არ გვეცოდინება. ხო, ნუ რა დამე მართა ვიძახე, ხო, რა დამე მართა, ეს არის. ამიტომ ადამიანი როგორ არის? ადაპტაცია რას ნიშნავს? ადაპტაცია ნიშნავს კონკრეტულ გარემოში მორგება, სოციალურ ადაპტაციაზე ვლაპარაკობ, ხო? შესაბამისად შეიცვალა სიტუაციები, კი, რადიკალურად შეიცვალა, იმიტომ რომ დღის წესრიგი შემიცვალა, ჩვეულების შემიცვალა, ბევრი რამე შემიცვალა, მაგ ახალი რეალობა. ეხლა ახალ რეალობაში უნდა დავგეგმო ახალი რეალობის გათვალისწინებით ჩემი მოქმედებები. როგორც კი მე გეგმის დასახვას ვიწყებ, ჩათვალეთ, რომ ის მომენტი ყურადღება აღარ კონცენტრირდება მიღებულ შედეგზე, გადავდივარ როგორ უკეთესად გავაკეთო რაღაცა პანდემიის პირობებში და მე მეყვები იმ გეგმას. თუ მოვიცლით ამისთვის და მუდმივად ჩართული ვიქნებით ამ ინფორმაციის ძიებაში, რა თქმა უნდა, შიში არ შემცირდება, შიში კი არა, შფოთვა არ შემცირდება. ელენე, რა კითხვა აქვს მაყურებელს ბატონ ზურაბთან? მაყურებელი ასე არანაკლებ ინტერესდება პოსტკოვიდური შფოთვით. როდესაც ერთი შეხედვით გადავიტანე შეიძლება COVID-19-ის ინფექცია, თუმცა მაინც არის შფოთვა, სწორედ ალბათ დიდწილად ინფორმაციული ნაკადიდან გამომდინარეც, რომ შეიძლება და გამომდინარე იქიდან, რომ რაღაცა სიმპტომები დატოვა, ვერ ვანსხვავებდე, სუნთქვის უკმარისობას
სტრესისგან გამოწვეული სიმპტომებისგან და როგორ შეიძლება გავუმკლავდეთ ამ შემთხვევაში აი ემოციურ სტრესს, რომელიც დატოვა პოსტკოვიდურმა პერიოდმა. რეალურად კოვიდმა და გადავიდა პოსტკოვიდურ პერიოდში. ეს შეგრძნებები ემოციურ დონეზეა თუ ნამდვილად დატოვა ეგ ვერ გავიგე, ანუ ძალიან ხშირად ამას ექიმის ჩართულობა ჭირდება რომ გაარჩიოს, მაგრამ ფაქტობრივად სტატისტიკა ახალ შემთხვევაში ვისარგებლებ შემთხვევით კიდევ გავახსენებ მაყურებელს რომ სტატისტიკა მთელ მსოფლიოში ადასტურებს რომ აი ეს შფოთვა და ფსიქოემოციური არასტაბილურობა არის ერთ-ერთი კუდი და საჩუქარი ასე ვთქვათ კოვიდის. აი ასეთ მდგომარეობებზე გვეკითხებიან ზოგადად. თუ ლაპარაკობთ ფსიქოლოგიურ მდგომარეობაზე და არა რეალურზე, იმიტომ მე თვითონ არ მქონია, მაგრამ ვინც გადაიტანა, მეუბნებიან რომ გადატანის მერე პირველ ხანებში რაღაც სისუსტეებს აღნიშნავენ რა, ეს გამიგიან ყოველ შემთხვევაში ესეთი მომენტი არის. თუ ფსიქოლოგიურზე ლაპარაკობთ, კიდევ იმას ჩვენი გონება უნდა გამოწყოთ პრაგმატულად. ყველაფერზე შეიძლება რა თქმა უნდა ფიქრი, რასაც შედეგი მოაქვს. Ну, ася, ту შედეგი არ მოაქ, პრაქტიკულად მე ვიკეტები ჩემს. თუ მე ვფიქრობ რომ ესეა თუ არ არის ესე, ესეა თუ არ არის ესე და ეს მუდმივად მაწუხებს. ამას ხვარსა და არ მიყვავა. ამიტომ აქ არის საუბარი თლიანად განვეწყო პრაგმატულობაზე და ადაპტაციაზე, ხო? იმაზე ფიქრი, რომელსაც შედეგზე არ გავყარვარ, არანაირ, არც ჩემთვის, არც ყოფიცხო, არც არ იმაზე. ეს არის უბრალოდ დროის კარგი. ამიტომ ეს თემა შეიძლება გადავდო ბოლო-ბოლო ექიმთან ვიზიტამდე, ან კონსულტაციამდე, ან თუ ექიმი არ მაკმაყოფილებს და მაინც გონია რომ რაღაც დამეტოვა, ამაზე არაფერს მომცემი არა. და პროდუქტიულობა ნიშნავს იმაზე რომ მე უნდა კონცენტრირდე იმაზე, რაც შედეგს იძლევა. აი ეს არის ამის გააზრება არის საკმარისი კარგად გააზრება რომ შეწყვიტო ასე ვთქვათ როგორ აი ვთქვათ სხვა ვარიანტი ხო, მოდი ფეხი მოვიტეხე. ზივარ და ფიქრობ რომ ფეხი მოვიტეხე. რამდენიც არ უნდა ვიფიქრო რომ ფეხი მოვიტეხე. ეს მე რას ეს როგორ დამემართა, როგორ მოვიტეხე და რატომ მე მოვიტეხე. ხო და რას კაი დასვი პირველ დღეს გვიპატიებია და კი ბატონო იფიქრე რომ რამდენი ხანი შეიძლება ამაზე ფიქრი გაგწევდეს. ანუ ჩაკეტილი წრია და ემოციური განწყობა შესაბამისი. აქვე არის კითხვები ელენე ვიდრე დასამ კიდევ კითხავს მე მინდა ვისარგებლო შემთხვევით და მაყურებელთა იმ ნაწილის კითხვა დასვა ვისაც აქვს შიში რომ კიდევ ხომ არ დამემართება ან რა იქნება რამდენიმე თვის მერე მექნება თუ არა რაღაც გართულებები დამიტოვებს თუ არა რაღაც ნარჩენებს ეს დაავადება და განსაკუთრებით შფოთავენ ახალგაზრდები მე მინდა იმ ნაწილსაც უპასუხოს რომელთაც კონდა ძალიან ბევრი კითხვა, როგორ აისახება ჩემს შთამომავლობაზე, იქონიებს თუ არა გავლენას ეს ჩემს გამრავლების აპარატზე და ასე შემდეგ. აღმოჩნდა რომ აქ ძალიან დიდი წვლილი მიუძღვის აი ამ ემოციურ კომპონენტს. აი ჯერ ეს ერთი ეგ მე მგონი მეცნიერებად ზუსტად არიცის რა გავლენები და როგორ ექნება და შესაბამისად მე პასუხი როგორ მექნება ჩვეულებრივ ადამიანს როცა კლავებს არა. მეორე მომენტი, როდესაც ეგეთი ფიქრები, ანუ ეს არის თეორიული შფოთვა, ხო, ეს არ არის რამეზე დამყარებული თეორიული შფოთვა. რას შევადარო რომ უკეთესად გავიგოთ რასთან გვაქვს საქმე. როდესაც ფილმს უყურებთ, ჩვენ კი არ ვფიქრობთ ესე დამთავრდება თუ ისე დამთავრდება თუ ის მოხდება, არამედ ვუყურებთ და ვნახულობთ როგორ დამთავრდება. ანუ მიუყვებით მოვლენების. მიუყვებით, იმიტომ რომ ეს მომენტია, ხო, ეს არის მოცემულობა და მიუყვებით. იმიტომ რომ იქ სადაც მე პასუხი არა მაქვს, სხვათაშორის ეს ადამიანების საერთოდ პრობლემა არის. არის როდესაც კონკრეტულ მომენტში პასუხი არა გაქვს. და ამ დროს უბრალოდ უნდა დააპაუზო აქტიურად შენი ფიქრები ამ მიმართულებით, იმიტომ რომ დრო გამოაჩენს ხოლმე ფანჯარას ამ პასუხს თვითონ. ანუ ეხლა რადგან არა გვაქვს, ეს არ ნიშნავს რომ მე არ გვექნება. ამიტომ ეხლა ამაზე არ ღირს დროის ხარჯვა, გარკვეულ დროის მერე შეიძლება იმაზე, რასაც ჩვენ ახლა პასუხი არ ქონდა, პასუხი მივიღოთ. ანუ დაუბრუნდა და განაახლა ამაზე. რა თქმა უნდა, არა, ანუ არა, ხო იგივე არის, ანუ პროცესია, ის კითხვები, რაც თქვენ დასვით, ის ამა გითხარი მეცნიერებმა მარიციან ჯერ და ჯერ ესეთი მაგას მეცნიერება კი რა, მაგას ჭირდება კოვიდის მერე კარგახნის დაკვირვება, თუ რამე კვალსტოებს და რაღაცისა და აქედან პასუხი მე დღეს რო ამაზე ვიფიქრო, ისე მტოვებს პასიურ ვითარებაში, პასიურ ფოთვით ვითარებაში,
არა ადაპტირებულ ვითარებაში სიტუაციასთან და არანაირი ასე ვთქვათ აზრი არ აქვს. და ჩემს დაუცველობას და ჩემი დაუცველობის ხარისხს ზრდის ალბათ. როცა ადამიანი ფიზიკურად ვარჯიშობს და მერე მოსწონს თავისი ასე ვთქვათ სხეული დაუშვათ, ხო? კაი შედეგებს მიაღწია რაღაც ვერგა. იგივენაირად ჭირდება ფსიქიკას ვარჯიში. ანუ შენ უნდა მოგწონდეს, როცა ფსიქიკა შენი ძლიერია და ჯამთელია და ნაკლებად საჭიროებს დამამშვიდებლებს და რაღაც წამლებს. შენ უნდა ავარჯიშო. სინახლე შემთხვევაში ის შენივე, როგორ თქვა, ფსიქიკისათვის ინფორმაციის მიმართ იმუნიტეტიც ქვეითდება და ასე შემდეგ. უბრალოდ უნდა სხვანაირად გავიაზროთ და წესიერად მოგეცეთ საკუთარ თავს ამ ხრივ. დავინდოთ საკუთარ თავი. ელენე, რა კითხვა აქვს მაყურებელს? მაყურებელი გვეკითხება, რომ დიდ წილად და ეს არ არის მხოლოდ ერთი მაყურებლის კითხვა, COVID-19-ის გამო ოჯახის წევრები უმეტეს დროს ატარებენ ერთად ერთ სივრცეში, შესაბამისად სადაც არიან ბავშვები, მათთან ურთიერთობენ უფრო მეტ დროს ატარებენ მშობლები და ძალიან ბევრი მშობელის, ასე ვთქვათ, ჩივილი არის ასეთი, რომ ბავშვები გახდნენ უფრო ჰიპერაქტიულები, უჭირთ ვთქვათ მათი დიდხანს, ასე ვთქვათ, გაჩერება ერთ სივრცეში. როგორ შეიძლება ვთქვათ პანდემიის პირობებში გაუმჯობესონ, უფრო ჯანსაღი გახადონ ეს ურთიერთობა სახლის პირობებში, იმ პირობებში, როდესაც უფრო დიდ დროს ატარებენ ისინი ერთად? მე ვფიქრობ, ბავშვები კი არ გახდნენ ჰიპერაქტიურები, მშობლები აღმოჩნენ ბავშვებთან დიდხანს და დაინახეს რა არის ეს ბავშვები დღის განმავლობაში. სავარაუდოდ ესე უნდა იყოს, ხო? აქამდე ვერ ხედავდნენ და ეს არის. ფსიქოლოგიური პრობლემები ერთ სივრცეში ყოფნას აქვს. რაც არ უნდა იდეალური ხალხი აიყვანოთ და შეუზღუდოთ მათ, ასე ვთქვათ, ურთიერთობა, დარწმუნებული ვარ, რომ კრიზისი იქნება. ერთ სივრცეში მოთავსება ყველა ვარიანტში იწვევს ნებისმიერ ადამიანს, როგორც გინდათ შევარჩიოთ ეს ადამიანი, დიდი ხნის განმავლობაში კრიზისი იწვევს. შესაბამისად, ეს ფსიქოლოგიური მომენტი არ არის დაკავშირებული არც COVID-თან და არც ბავშვებთან, დაკავშირებულია ერთ სივრცეში. მე იმასაც გეტყვით, ადამიანებს, რა ქვია, სტუმარი ენატრება თუკ. დიახ. ერთი ჩემი ნაცნობი ამბობდა, რომ COVID-ი ვინც გადაიტანა, იმის სიას აკეთებდა, რომ ყველანი ესენი უნდა დაუპატიჟო, იმიტომ საშიში აღარ არის, ხო, ანუ უპირატესი რაღაცა. ამიტომ ეს, რა ქვია, სიახლების შემოტანა იმ ერთ სივრცეში, რომელიც ასე ვთქვათ, მოსაწყენი და მოსაბეზრებელი არ ხდება, ცოტა ძნელია და დამოკიდებულია შემოქმედებითობაზე, მით უმეტეს ბავშვებთან ურთიერთობაზე, ხო? სულ ყოველთვის ვამბობ, რომ გეხმარება ადვილად გადატანა ნებისმიერი პრობლემის, თუ დღე გაივლის ისე, როგორც თქვენ გინდოდათ და თავისთავად არ გაატარებთ იმ დღეს და ამიტომ ერთ-ერთი კაი მომენტი არის დაგეგმვის მომენტი დღის. ახლა ვისაც მანამდე არ დაუგეგმია, ამ შემთხვევაში ბევრ ფსიქოლოგიურ პრობლემას აგვარებს. ანუ მე დავგეგმე ხვალინდელი დღე ბავშვებთან ერთად, როგორი იქნება, მერე წავყევით იმ გეგმას, რომ შეგავაკეთეთ ის და მერე განცდაში მაქვს, რომ იმ დღემ ჩაიარა ისე, როგორც მე მინდოდა და ეს არის უკვე პოზიტიური უკავშირი საკუთარ თავთან, რაც ძალიან ძალიან მნიშვნელოვანია რწმენისთვის და კაი ხასიათისთვის. ეს არის ძალიან ზოგადი რჩევები რა და იმ სივრცესაც კიდე გააჩნია რა სივრცეა ბავშვები რამხელა და ასე შემდეგ. თუმცა ძალიან მნიშვნელოვანია, როდესაც ვლაპარაკობთ აი დაგეგმა დროში განაწილებაზე, მე ვფიქრობ, რომ ეს შეიძლება ყველა ასაკობრივ ჯგუფს ერთნაირად წაადგეს, იმიტომ რომ რაღაცების განსაზღვრა, მათ შორის ურთიერთობის მომენტების დროში გაწერვა, რა თქმა უნდა, იმ ემოციურ კომპონენტს თითქოს არ ბილებს, რომ ეს სპონტანურად უცებ მივიდა, აი რაზედაც საუბრობდი, სტუმარი მოვიდა, გაუხარდა და ასე შემდეგ. მაგრამ ოჯახის პირობებშიც კი ამ ურთიერთობების სწორად განაწილება დროში, როდის უფროსებთან გვაქვს ურთიერთობა, როდის უმცროსებთან გვაქვს, როგორ შეიძლება ერთად გაატარონ დრო, რა საბაბით გაატარონ დრო, ეს ძალიან მნიშვნელოვანია. ამაზე ჩვენ გაზაფხულიდან საუბრობთ და იმედია მაყურებელს ეს ახსოვს. ერთი კითხვა, რომელზედაც საერთაშორისო უნდა გავამხილოს სტუდიაში გადაცემის დაწყებამ და საუბრობდით, მაგრამ ვიდრე დავასრულებ საუბარს, ეს კითხვა უნდა დაგისვა. ეს მაყურებელსაც აღელვებს, ეს გვაღელვებს ყველას. სამყაროში ინფორმაციის გარეშე დღეს არსებობა წარმოუდგენელი, რომ ეს ყოველთვის ასე იყო. მით უფრო ახლა, როდესაც უამრავი ტექნოლოგიური საშუალება არის სასიცოცხლოდ აუცილებელი პანდემიის პირობებში, ეს კიდე უფრო აქტუალური გახდა, მაგრამ ჩვენ ვლაპარაკობთ ხშირად ამ ინფორმაციის შინაარსზე. შენ კვლევებიც კი გაქვს ჩატარებული, ამიტომ თავისუფლებას მივცემ და დაგისვამ ჩვენი გადაცემის ამ ბლოკის დასასრულს კითხვას. რატომ არის, რომ ნეგატიური შინაარსის ინფორმაცია
ძალიან სტრაფად ვრცელდება. Რატომ არის რომ ნეგატიური შინაარსის ინფორმაცია პრაქტიკულად იპყრობს საზოგადოებას და ხშირ შემთხვევაში უფრო ადვილად დასაჯერებელია ვიდრე პოზიტიური შინაარსის ინფორმაცია. Მიმღებლობა საზოგადოების და განწყობა რომ დაიჯეროს პოზიტიური ინფორმაცია ხშირად უფრო დაბალია და გაცილებით დაბალი ვიდრე ნეგატიური შინაარსის ინფორმაცია. უფრო მეტიც საზოგადოებას მოთხოვნილებაც კი უჩნდება რომ მიიღოს სწორედ ნეგატიური შინაარსის ინფორმაცია რეგულარულად სხვადასხვა საშუალებით. Სავარაუდოდ ეს იმიტომ არის რომ ნეგატიური ინფორმაცია, ნეგატივის ტიპის ინფორმაცია დაკავშირებულია შიშთან, ასე ვთქვათ, შფოთვასთან და ასე შემდეგ და ეს ემსახურება ხოლმე დაცვას, უფრო დაცვაზეა ორიენტირებული. მე რა მაინტერესებს რომ რაღაც მოხდა მე არ დამემართოს, რაღაც ის იყო. ამიტომ ჩვენი ფსიქიკა რეაგირებს ნეგატივზე რომ იყოს ფრთხილად და თავის თავს გაუფრთხილდეს, ან თავისთან არ განმეორდეს, ან თვითონ არ შეემთხვას, ან შეიძლება არ შეემთხვა და ასე შემდეგ. Pozitivური ინფორმაცია ეს არის გადატანილი, ანუ მე ვიყავი და უკეთესად უნდა წარმოვიდგინოთ. Pozitivური ინფორმაციის გადადება, pozitivური ამბების გადადება საკუთარ თავის მიმართ უფრო შესაძლებელია ვიდრე ნეგატივის. ანუ რას ვამბობ? უფრო კარგად ვიყო, მე შემიძლია გადავიფიქრო დროში, გადავიტანო სხვა დროში, ხო? თქვათ, ეხლა არა, ორი თვის მერე. მაგრამ ცუდად ყოფნა ის, რაც დაკავშირებულია საფრთხებთან და ნეგატივი დაკავშირებულია ხოლმე ძირთან საფრთხებთან, ეს არის, როდესაც სხვა ყველა დანარჩენი პრიორიტეტი უკანიწევს და პირველი აქცენტი კეთდება ამაზე. სავარაუდოდ და მეორეც ერთი ის თვითონ ტელევიზიებზე ჩვენ ხო მაგის კვლევა გავაკეთეთ, მთლიანად მარკეტინგული გახდა ამ ნეგატივის გაყიდვა. ასე იგი პრაქტიკულად ცუდი, იცით გამოთქმა, რომ ცუდი ამბავი ჟურნალისტისთვის არის კარგი ამბავი, ხო? ანუ კულტივირებაც მოხდა და იმის გამო, რომ ემოცია სულ უფრო და უფრო აიწიოს, ჩვეულებრივი ნეგატივი კი არა, იმაზე უარესი უნდა ვთქვა. ანუ გამღიზიანებელი, უფრო და უფრო ძლიერი, სენსიტიური რო არ გახდეს, კიდე უარეს და კიდე უარეს და კიდე უარესი, ასე ვთქვა, უნდა ვაჩვენო. აი ეს, ნუ გაყიდვადი გახდა, იმიტომ რომ დაკავშირებულია უფრო უსაფრთხოებასთან რა, ჩემი აზრით ესე. ჩი გვაქვს კითხვა მაყურებლის, ერთი კითხვა და დავასრულებ. კითხვა არის ძალიან ზოგადი. როგორ მოვიქცეთ, როგორ შეიძლება რომ ასეთ პერიოდში და ასეთ ვითარებაში ვიზრუნოთ ჩვენს განწყობაზე, ასე ვთქვათ და მეტნაკლებად როგორ შეგვიძლია ეს განწყობა გავიუმჯობესოთ? ამისთვის რაიმე ხრიკები რჩევებით თუ შეგიძლიათ? თუ რა გაქვს ასეთი რეცეპტი და საიდუმლო როგორ შეიძლება ადამიანებს ვიმყოფებით? პანდემიის მიუხედავად გაიუმჯობესონ გუნდ განწყობა. კიდე ერთ-ერთი გუნება განწყობილებს გამაფუჭებელი არის, როდესაც შენ დროის და სივრცის გარეთ დროის გარეთ ხედავ შენ თავს. თუ კიდევ ამ წეგან დაგეგმაზე, თუ ყოველ დღეს აქცევ მინიმალურ პროგრესად შენთვის, ანუ რაღაცის გაკეთებას, ეს უკვე განწყობას აუმჯობესებს. ამიტომ იმ სიტუაციაში რისი მოხერხებაც შეიძლება, ხო, მაშინაც თქვით ადრე რო ვიყავთ, რომ აი ამდენი რაღაც ციგნი მქონდა წასაკითხი, თქვა და ვერ ვასწრებდი, იმიტომ სამსახური და სახში, ხო? ეხლა თქვა, რაღაცას კითხვა დავიწყე. ეს უკვე პროგრესია. შეიძლება და ფილმი მქონდა და სანახავი, არ ვიცი, სახში, რომელსაც ვეძებდი, ან რაღაცა მოვაწყე. ან შეიძლება ავდგე და მართლა ფილმებზე რო ახსენე, ნუ შედარებით მარტივია, ხო? არგან შეიძლება ავდგე და ნახო ბრიტანული ფილმები 60-იან წლებში, ანუ რაღაცაში იმ დღეს წინ წავიწიო. თუ ის განცდა მაქვს, რომ დღემ ისე ჩაიარა, რომ მე ვერაფერი ვერ გავაკეთე, ვერ სადაწავი და კონცენტრირებული ვარ, რა გვეშველება და გვეშველება არა, ეს იძლევა ნეგატიურ განწყობას. მაგრამ თუ დღე ისე წავიდა, როგორც მე ვთქვი, მე სულ ვამბობ, უსაქმურობად შეგიძლია დაგეგმო. უბრალოდ დაანახო შენ თავს, რომ ის უსაქმურობა იმით იყო გამოწვეული, რომ შენ გინდოდა და შენ დაგეგმე. შენ ხარ მთავარი მოქმედი პირი. ეს გაძლევს პოზიტივს და უფრო კაი განწყობას, ვიდრე ვიღაცები როცა გიცვლიან გეგმებს და ასე შემდეგ. ანუ იძულებული კი არ ვარ და იმიტომ კი არ ვარ უსაქმოდ. არამედ 2-დან 4 საათამდე გინდა უსაქმოდ ყოფნა იყავი, მაგრამ აი ის განცდა რომ გადაწყვიტეთ თქვენ, ეს განცდა არის ძალიან კაი, ასე ვთქვა. მაყურებელს აუცილებლად უნდა უთხრათ, რომ ეს არისო ნათქვამ იმისათვის, რომ უსაქმობა წავახალისოთ, მაგრამ ძალიან მნიშვნელოვანია აი ამ პროცესში დავინახოთ სწორედ ის ემოცია და პოზიტივი, რაზედაც შენ საუბრობდი. ამიტომ რეცეპტი
რეალობის აღქმა, დღეს დანახვა საკუთარი თავის და მაქსიმალურად განაწილება, დაგეგმა იმისა, რა შეიძლება დღეს გავაკეთო, იმისაც რომ დღის ბოლოს მე მქონდეს კმაყოფილების განცდა საკუთარი თავის და არ ჩავარდე სასოწარკვეთაში და უბრალოდ შიშით და შფოთვით არ ვიცხოვრო. იმდრო კიდევ ერთხელ იმ დღემ თუ ისე ჩაიარა როგორც თქვენ გადაგეგმეთ, თქვენ უკვე კმაყოფილი ხართ რა და ეს გეგმა შეუნდა შედგეს იმ რეალობის გათვალისწინებით, რის საშუალებაც გვაქვს, ასე ვთქვათ, სივრცეში და ყველა ვარიანტში გამოინახება გასაკეთებელი, რომ იცოდეთ რა სივრცეში და რა მდგომარეობაში არ უნდა იყოს, ანუ პროგრესის მაჩვენებელი ყველა ვარიანტში შეიძლება ადამიანს ჰქონდეს. ეს იმ ადამიანების აყურადღება, თვითონაც არ ჯერა, რომ ასეთი რამე შესაძლებელია, ფსიქოლოგები ამბობენ და ამ შემთხვევაში ბატონის ურაფხეიძე გვეუბნება, რომ ეს შესაძლებელია, მთავარია ჩვენ სწორი აღქმა მოვლენების სავიჩიოთ და სწორი კუთხე ამ მოვლენების ხედვისათვის. აყურებელს შევახსენებ ზურად დიდი მადლობა, როგორც ყოველთვის. ძალიან საინტერესოა ხოლმე ის ხედვა, რომელსაც გვთავაზობ, მარტივი, გასაგები და პრაქტიკულად გამოსაყენებელი. მაყურებელს შევახსენებ, ჩვენი გადაცემის პირველი ბლოკის სტუმარი გახლდათ ფსიქოლოგი ბატონი ზურაბ ხეიძე. ჩვენ მოკლე ჩართვა გვექნება და შემდეგ მეორე ბლოკით გავაგრძელებთ. ტაში არ წყდება. აი ამ სცენაზე ფილმის მთავარი გმირი და რეჟისორი დგანა. სხვადასხვა რეჟისორი გურულია და ეს კიდე უფრო დიდ აჟიოტაჟს იწვევს. ძალიან ვცდილობდი რომ ლამაზი ვიყოდი. ეგ მოძრაობისაც სულ ისე პოზერ ეღლა უყურებ ჩემ თავს და ძალიან მეცინება, ბრაზდები ხოლმე ხანდა და უბრალოდ მეცინება. ფელი სოფელი დაწერილებული იყო ასე და სოფელი ადამიანის ჭაჭანება არ ჩანდა. რაღაც 10-ე და 5-ი ქუჩები აიცო ხალხი. საერთოდ სიკოდოლიძის პიროვნება ქართული კინოსთვის ძალიან ბევრი რამის განსაზღვრელი იყო მთელი იმ ათწლეულების მანძილზე, როცა ის ქართულ კინოში მუშაობდა. რაღაც ნაბიჯებს ესეთ იმაში უთვლიდნენ სისუსტეში, მაგრამ ეს სისუსტე არ იყო. იმედაო არ გაბედო წმინდა გივარდის მადმა თორო. ეს გურული კაცი იყო საოცრად არისტოკრატი. საოცრად ეცით აი გულმისასვლელი პიროვნება იყო. კვირას 18 საათსა და 20 წუთზე სიკოდოლიძე გადაცემაში ჰოპლა ჩვენ ვცოცხლობთ საქართველოს პირველ არხზე. საქართველოს პირველი არხი და ნოვა პროდაქშენი წარმოგიდგენთ. არა გატყობთ ღელათ. ფსიქოლოგიური დრამა. იმიტომ რომ იტყუება. იმიტომ რომ მომეკლა. პირადი ურთიერთობები დაანგრევის პირასაა. რა ხდება? სეანსი. რეებს გიყვებით საერთოდ. აღსარება. და თქვენთვის ეს რამე პრობლემაა? ფსიქოთერაპევტის კაბინეტში. ყველაფერი მაინტერესებს, რაც შეიძლება მეტყვი. თითქოს ჩემი პაციენტებისათვის მოთფინება აღარ მომეს. ყოველდღე ისისმენს სხვის დრამას. ბოლომდე ვერ უსმენ მათ. ყოველი სეანსი მისთვის პირად დრამასთან ბრძოლა. სეანსების დროს პანიკა მეწყება. ვთქვით, რომ რა შეიძლება თავი შევიკავო. ყოველდღე. რომ პაციენტს თავს არ დავისხო. რა? შაბათგვირის გარდა. დაკითხვა არის ეს და ხდება რომ 22 საათზე. პროფესიონალის დასკვნა ჭირდება. სეანსი. ღია დიალოგი. როგორი ქცევი? დახურული სივრცეში. საქართველოს პირველი არხი და West Animation-ი წარმოგიდგენთ. ყურადღება, ყურადღება. შაბათს და კვირას ზუსტად 12-ს რომ 15 წუთი აგლია. ჩვენ სუპერ გმირებს ახალი თავგადასავალი ელით. რა ხდება? აბა, ვის უნდა დახმარება? მაშველები დიდი საჰაერო ბურთის აწყობას იწყებენ. ნახეთ რა ლამაზი ფერები გამოვიდა. ჩვენ ყველაზე ლამაზი საჰაერო ბურთი გვექნება. ვინ გახდება ყველაზე სახალისო ტურნირის გამარჯვებული? ყველა ამ ფესტივალში თუ კონკურსში შენც უნდა მიიღო მონაწილეობა.
და მაშველები დაამარცხო. ვისი საჰაერო ბურთი აფრინდება ყველაზე მაღლა და ვინ გახდება წლის საუკეთესო მფრინავი? და პრიზი რა არის? 100 ცალი ჰამბურგერი. დაელოდეთ შაბათს და კვირას. მაშველები ძალიან საინტერესო შეჯიბრისთვის ემზადებიან. მაშველები. რა გეგმები და მოლოდინები აქვს განათლების, მეცნიერების, კულტურისა და სპორტის სამინისტროს 2021 წელს სპორტის მიმართულებით? ტურნირები, რომელსაც საქართველომ უნდა უმასპინძლოს, და წლის მთავარ სპორტულ მოვლენაზე ტოკიოში წარმატებით წარსდგეს. ტაიმაუტის სტუმარი საქართველოს განათლების, მეცნიერების, კულტურისა და სპორტის მინისტრის მოადგილე შალვა გოგოლაძე იქნება. პარასკევს 22 იანვარს 12 საათსა და 30 წუთზე ტაიმაუტი საქართველოს პირველ არხზე. ჩვენ ვაგრძელებთ საუბარს და ვიდრე მეორე ბლოკის თემას გაგახსენებთ, მე მინდა რომ ერთად მოვისმინოთ ამ შემთხვევაში 24 საათის უკანასკნელი 24 საათის მანძილზე როგორ გამოიყურება ავადობის სტატისტიკა საქართველოში. ელენე, როგორც ვიცი, გვაქვს უკვე ახალი ინფორმაცია. ბოლო 24 საათში საქართველოში COVID-19-ის 903 ახალი შემთხვევა დადასტურდა, გამოჯანმრთელდა 636 ადამიანი. სამწუხაროდ ბოლო 24 საათში გარდაიცვალა 26 ადამიანი. ამ დროისთვის კარანტინის რეჟიმში იმყოფება 523 პაციენტი, სტაციონარში მკურნალობს 3367, ხოლო COVID სასტუმროში ამ დროისთვის მკურნალობას გადის 479 პაციენტი. ასეთი არის ჩვენი ბოლო მონაცემები. ჩვენ ვაგრძელებთ საუბარს და როგორც დაგპირდით, ვუპასუხებთ მაყურებელთა იმ ნაწილს, რომელთაც ჰქონდათ შეკითხები მიოკარდიტთან დაკავშირებით და აგრეთვე რას გულისხმობს კივილი გულის მიდამოში. ეს არის თემები, რომელზედაც ჩვენს გადაცემაში არაერთხელ ვისაუბრია, მაგრამ COVID-19-მა ამ თემებს განსაკუთრებული დატვირთვა და შინაარსი შეზინა. რატომ ამას გავარკვევთ ჩვენი გადაცემის სტუმართან ერთად, რომელიც გადაცემის ისტორიის მანძილზე ყოველთვის იყო ჩვენი გადაცემების მონაწილე. იგი გახლავთ მედიცინის მეცნიერებათა დოქტორი, პროფესორი, კარდიოლოგი ბატონი არჩილ ჩუხრუკიძე. აჩიკო დილამშვიდობისა, მოგზანდით. დილამშვიდობის. დაბრძანდით. ყველაფერს ერთად გილოცავთ, ამ წელს არ ყოფილხარ ჩვენთან სტუდიაში და ჯანმრთელობას გისურვებთ თქვენსა და თქვენს პაციენტებს. მადლობა თქვენც ასე მაგას და ესე. როდესაც ჩვენ ლაპარაკობთ ამა თუ იმ პრობლემაზე, რა თქმა უნდა, ვითვალისწინებთ თემასაც, გარემოებებსაც და ბევრ სხვა საკითხსაც. მაგრამ თუ COVID-ის გავლენით ადამიანების ინფორმირებულობის ხარისხი შევაფასებთ, ეს ძალიან მაღალია. ჩვენ კითხულობთ, ვისმენთ, გაუთავებლად სხვადასხვა ინფორმაციას და გაუთვითნობიერებელი ადამიანებისათვის ეს ინფორმაცია შეიძლება იყოს გარკვეულწილად დრამატულიც და შემაშინებელიც, იმიტომ რომ ყველა პრობლემა შეიძლება გადმოიტანონ საკუთარ თავზე, როგორც ჩვენ გვასწავლდნენ მესამე კურსელის დაავადებას, ხო, სინდრომს, როდესაც გაიგივება, იდენტიფიცირება ხდება კონკრეტულ დიაგნოზთან, მას შემდეგ რაც წიგნში წავიკითხეთ, ზუსტად იგივე ხდება. არა რეალურად გჭირს ეს დაავადება, არამედ წიგნში აღწერილი სიმპტომების მიხედვით. ასევეა ინტერნეტში წაკითხული სიმპტომებით მოსმენილი ინფორმაციით ხდება ადამიანების ცოტა არ იყოს უფრო მეტად შეშინება, ვიდრე ეს ან საჭიროა, ან სინამდვილეს შეესაბამება. მაგრამ სინამდვილეს შეესაბამება ის ფაქტი, რომ გული იქცა COVID-19-ისათვის ერთ-ერთ სამიზნედ, მიუხედავად მოლოდინისა, რომ ფილტვები იყო მთავარი სამიზნე, დღეს ჩვენ უკვე ვიცით, რომ ეს ასეა. მაგრამ ვიდრე ამაზე ვისაუბრებთ, მოდით მაყურებელს გავახსენოთ, რა არის მიოკარდიტი, იმიტომ რომ მაყურებელთა საკმაოდ დიდ ნაწილს ჰქონდა ეს კითხვა და რატომ შეიძლება ინფექციას დაუკავშირდეს მიოკარდიტი. მოგესალმებით, კიდევ ერთხელ დიდი მადლობა მოწვევისთვის. გილოცავთ გასულ დღესასწაულებს, პირველ რიგში ჯანმრთელობას გისურვებ და
იმედი მაქვს რომ ეს წელიწადი წარიმართება უფრო განსხვავებულად ვიდრე 2020 წელიწადი იყო პირველ რიგში გულისხმობ ეპიდემიოლოგიური თვალსაზრისით და ჯანმრთელობის კუთხით. რასაკვირველია, კარდიოლოგია ერთ-ერთი მნიშვნელოვანი დარტყმის ქვეშ აღმოჩნდა COVID პანდემიის პერიოდში, იმიტომ რომ სტატისტიკურად პაციენტები, რომელთაც გულსიზახვთა პრობლემები აქვთ, ყველაზე მეტად პრობლემდებოდნენ და ყველაზე მეტად გართულების რისკის ქვეშ იმყოფებოდნენ, ისევე როგორც მაგალითად შაქრიანი დიაბეტით და თანხლები ფილტვების დაავადებით ყოფი პაციენტები. მაგრამ ვინაიდან კარდიოლოგიური პრობლემები ყველაზე გავრცელებული პრობლემა არის მოგეხსენებათ, შესაბამისად ამ პაციენტების წილი ამ COVID დაინფიცირებულ პაციენტებს შორის საკმაოდ მაღალი იყო. თქვენი კითხვა მიოკარდიტთან დაკავშირებით აბსოლუტურად რელევანტურია, იმიტომ რომ ნებისმიერი ანთებითი პროცესი, რომელიც იწყება გულში, იწყება ორგანიზმში, შესაძლებელია გადავიდეს გულზეც და მისი სამიზნე გულიც გახდეს. მიოკარდიტი წარმოადგენს გულის კუნთის ანთებით პროცესს. ეს ანთებითი პროცესი შეიძლება მწვავედ განვითარდეს, ეს ანთებითი პროცესი შეიძლება ქრონიკულ პროცესში გადავიდეს, ის შეიძლება სხვადასხვა მიზეზით იყოს გამოწვეული, მაგრამ უშუალოდ ეს პრობლემა არის გამოწვეული სხვადასხვა ფაქტორით და მათ შორის ერთ-ერთი ყველაზე ხშირი და მნიშვნელოვანი ფაქტორი რასაკვირველია ვირუსული ინფექცია. არა მარტო COVID ვირუსული ინფექცია, ანუ არა მარტო SARS ორი, არამედ შეიძლება ნებისმიერი სხვა ვირუსული ინფექცია გახდეს მიოკარდიტის გამომწვევი მიზეზი. ისევე როგორც სხვა ფაქტორები, რომელიც შეგვიძლია ვისაუბროთ, ჩამოთვალოთ, ჩვენი მაყურებლისთვის უნდა საინტერესო განვიხილოთ ეს საკითხი. თუმცა ამ პერიოდში, როდესაც ჩვენ ვსაუბრობთ COVID-ის პანდემიის პერიოდში გამოწვეულ მიოკარდიტებზე, აქ ხაზი უნდა გაესვას, რომ თქვენ სწორედ აღნიშნეთ, ინფორმაციის დიდი რაოდენობა მოდის. ინფორმაციის ისეთი დიდი რაოდენობა, რომ ჩვენც კი ექიმები ვერ ვასწრებთ ამ განახლებული ინფორმაციის ეგრეთ წოდებულ აპდეითის გაკეთებას, იმიტომ რომ დანახლებას, იმიტომ რომ არის თავიდან ერთი ინფორმაცია, მერე შემოდის სხვა ინფორმაცია, მერე მესამე ინფორმაცია, ხოლო გაუთიცნობიერებელი ადამიანებისთვის, ანუ არაპროფესიონალი ადამიანებს, რომელიც ინტერნეტში ტელევიზორს უყურებს, ეს შეიძლება მართლა ძალიან შემაშფოთებელი იყოს და ამას რასაკვირველი ჭირდება განმარტება ები, ამას შეიძლება ახსნები და ამას შეიძლება უფრო დეტალურად განხილო. მოდით მე დავუბრუნდები იმ ფრაზას, რომელიც თქვენ გამოიყენეთ. თქვენ ბრძანეთ, რომ SARS-CoV-2 როგორც ვირუსი შეიძლება იყოს ერთ-ერთი ბრალდებული, თუმცა არა ერთადერთი ბრალდებული იმ პროცესში, რასაც ქვია გულის კუნთის ანთება, ანუ მიოკარდიტი. მაგრამ ეს კანონზომიერება შეიძლება სხვა გამომწვევებზეც გადავიტანოთ და სხვა ვირუსიც შეიძლება იყოს ამ დაავადების დიაგნოზის მიღმა. რატომ გახდა აქტუალური ბოლო ხანებში ხშირად იწერება და არის ასეთი სტატიების კვლევებზე დაყრდნობით, რომ მაგალითად COVID გადატანილ ადამიანებში აღმოჩნდა გარკვეული ნაწილი ისეთი პირებისა, რომელთაც მიოკარდიტი დაუდგინდათ, ანუ გულის კუნთის ანთება, როგორც საჩუქარი COVID-19. გარდა ამისა, არის მონაცემები, როდესაც ეს პრობლემა განვითარდა უშუალოდ დაავადების მსვლელობისას. გარდა იმ ცნობილი პრობლემებისა, რომელზედაც ჩვენ საუბრობთ, მათ შორის თრომბემბოლიური გართულებები და ასე შემდეგ. ამიტომ მოდით ცოტა უფრო დეტალურად ვთქვათ. ერთია, რომ გავიგეთ განმარტება, რომ მიოკარდიტი ეს არის გულის კუნთის ანთება. მაგრამ როგორ ვლინდება ეს ანთება? ადამიანი, რომელსაც არ იცის რა არის მიოკარდიტი, ის შეიძლება მიხვდეს რაღაც ნიშნებით, რომ დიახ, მას შეიძლება ჰქონდეს მიოკარდიტი. საქმე რაშია, თქვენ ძალიან სწორად აღნიშნეთ, რომ უამრავი ფაქტორი არის ამ დაავადების გამოწვევი. არა მარტო ვირუსული, მათ შორის ბაქტერიოლოგიური სოკოვანი, ონკოლოგიური ფაქტორები, მათ შორის მედიკამენტები, მათ შორის ქიმიოთერაპია, ძალიან ბევრი მიზეზი შეიძლება იყოს მიოკარდიტის გამოწვევი. მიოკარდიტი შეიძლება განვითარდეს სიმპტომურად და პაციენტი გრძნობდეს მიოკარდიტს და ამ სიმპტომებზეც ვისაუბრებთ, მაგრამ ის შეიძლება მიმდინარეობდეს აბსოლუტურად უსიმპტომოდ. ადამიანმა ჩვეულებრივ გადაიტანოს მიოკარდიტი და მას არანარი კლინიკური სურათი არ ქონდეს. მდგომარეობა მძიმდება იმ შემთხვევაში, თუ მიოკარდიტი იწვევს ეგრე
ისეთ წოდებულ კარდიომიოპათიის ჩამოყალიბებას, ანუ გულის კუნთის დასუსტებას გასაგებიანით რო ვთქვათ. როდესაც ხდება გულის კუნთის ფუნქციონირების შეზღუდვა, მისი კუმშვადობის შემცირება, აი მაშინ უკვე დრამატული სიტუაცია დგება. სხვა შემთხვევაში მიოკარდიტი შეიძლება განვითარდეს ბანალურ სიმპტომატიკით, შეიძლება იყოს ტკივილი, ცხელება, უსიანმ შეგნება, რაც ჩვეულებრივ ანთებით ვირუსულ პროცესებს ახასიათებს და ადამიანმა აბსოლუტურად უსიმპტომოდ გადაიტანოს და მას არანაირი ნარჩენი მოვლენები, რომელიც სიცოცხლისთვის საშიში იყოს, შეიძლება არ აღმოაჩნდეს. მე პატარა რეტროსპექტივას გადავხედე გუშინ, როგორ მიმდინარეობდა მიოკარდიტზე საუბარი COVID პანდემიის პერიოდში და როდესაც ჩინეთში დაიწყეს ამ საკითხზე დაკვირვება, აღმოჩნდა, რომ საკმაოდ ბევრი ადამიანი, ვინც COVID პანდემიის პერიოდში დაინფიცირდა, მიოკარდიტი ბევრ ადამიანს შეხვდა. საწყისი მონაცემები ასეთი იყო. ეს იყო ძალიან დიდი მაჩვენებლები. ამას შემდგომში გერმანელებიც დაეთანხმნენ და მაგალითად სპორტსმენებზე ჩაატარეს რამდენიმე კვლევა და აღმოჩნდა, რომ ეს მაჩვენებელი 7-დან 25-მდე და შეიძლება 30%-ად მეტყვეობდა, რომელიც საკმაოდ დიდი მაჩვენებელი იყო, მაგრამ მე იმიტომ აღვნიშნე, რომ ეს ინფორმაცია ისეთი დიდი რაოდენობით მოდის, რომ ყველაფერი იცვლება. მე ზუსტად ახლა 2021 წლის იანვრის ამერიკული სტატიები წავიკითხე, რომელშიც ეს მაჩვენებლები მთლად ესიც არ არის, რომ მაქსიმალურად პირველი სამიზნე მიოკარდიტი ხდება SARS-CoV-2-ის დაინფიცირების შემდეგ და ეს მაჩვენებელი 3%-ამდე განისაზღვრა. კი ბატონო, 3%-ით საყურადღებოა, მაგრამ იმ 3%-ში არიან ადამიანები, რომელსაც უბრალოდ მაგნიტურ-რეზონანსული ტომოგრაფიით დაუდგინდა. როდესაც აიღეს კოჰორტა პაციენტების და ჩაატარეს ამ ყველა დაინფიცირებს, უბრალოდ აღმოჩნდა, რომ მათ მიოკარდიტი ჰქონდათ, მაგრამ ეს არ იყო გამოვლენილი მძიმე სიმპტომატიკით. თუ ადამიანებს მიოკარდიტს მოყვება მძიმე სიმპტომატიკა და ეს იწვევს გულის კუნთის დაზიანების პროცესს, რომელსაც თან ახავს გულის უკმარისობის მოვლენები, ჰარის უკმარისობის მოვლენები, რაც ისედაც ახასიათებს COVID ინფიცირებულ პაციენტს, მაშინ ეს გამოსავალიც უფრო მძიმდება, იმიტომ რომ წარმოიდგინეთ ფილტვების დაზიანებას, თან მოყვება გულის კუნთის დაზიანება და ეს პაციენტისთვის, თუ ეს კარდიოვასკულარული პაციენტი, მithumet მძიმე გადასაღებია. აქედან გამომდინარე ინფორმაციები სუ იცვლება. ინფორმაციები სუ სხვადასხვა არის. დღევანდელი მონაცემებით დიახ, მიოკარდიტი არის ამ COVID ინფექციის გამოწვე ერთ-ერთი სამიზნე, მაგრამ იმდენად არ არის დღევანდელი მონაცემებით, როგორიც ხო თავიდან მონაცემები, რომ აი 30%-ამდე ადიოდა თითქმის ყველა პაციენტში. დიახ, მე მინდა მაყურებელს გავახსენო, რომ ჩვენ ამ პრობლემას მოყვებით პირველი დღიდან, ამიტომ სრულიად ბუნებრივია, რომ ჩვენი ინფორმაციაც იცვლება, იმიტომ რომ შედეგები, კვლევის მონაცემები იცვლება და კაცობრიობის გამოცდილება, მათ შორის ექიმების გამოცდილებაც იცვლება. მაგრამ როდესაც ჩვენ ლაპარაკობთ ინფორმაციის სწორად მიწოდებაზე, ეს მქონდა მხედველობაში, იმიტომ რომ საზოგადოება შესაძლოა აი ამ ძველ ინფორმაციას იღებს ახლა და ცოტა შეშინებული გვიკავშირდება ჩვენ და გვეკითხება, რომ თურმე აი მესამეც ემართება მიოკარდიტი პირველივე სამ დღეს და რამდენად სწორია და როგორ შეიძლება მიუხვდეს სახლის პირობებში, როდესაც ვარ და მემართა თუ არა მიოკარდიტი. აი ამიტომ დავსვით ეს საკითხი. თვითონ პაციენტისთვის ცოტა რთული იქნება ამის დიფერენცირება, იმიტომ რომ კლინიკური სურათი, რომელიც ახლავს მიოკარდიტს, ნებისმიერ სხვა ინფექციურ და ვირუსულ დაავადებას შეიძლება ახდეს და ასევე შეიძლება ახდეს ჩვეულებრივ გულის დაავადებებსაც, მათ შორის მაგალითად გულის არეში ტკივილი, რომელსაც სტენოკარდია ჩვენს ვეძახით, ეს შეიძლება სტენოკარდიის მსგავსი ტკივილიც იყოს. ამიტომ აქ ძალიან მნიშვნელოვანია პაციენტისა და ოჯახის ექიმის, პაციენტისა და შემდგომში კარდიოლოგის კომუნიკაცია და მათთან კონსულტაცია, იმიტომ რომ ექიმს აქვს იმის საშუალება, რომ დიფერენცირება მოახდინოს ტკივილის სხვადასხვა ხასიათ შორის. ოჯახის ექიმს აქვს საშუალება მიმართულება მისცეს. ბანალური ეხოსკოპიით და კარდიოგრამით ჩვენ შეგვილია დავადგინოთ, რამდენად ეს პროცესი აქტიურად მიმდინარეობს და რამდენად წარმოადგენს იმ ეტაპისთვის რაიმე საშიშროებას. კიდევ ერთხელ ხაზს უსვამ, მიოკარდიტების რაღაც რაოდენობა დღესაც, გუშინაც და ხვალაც იქნება უსიმპტომო, ისე რომ ბევრი პაციენტი ვერც მიხვდება მას და ისე გადაიტანს, როგორც ჩვეულებრივი სხვა ვირუსული ინფექცია, მაგრამ რამდენად იქნება ეს მანიფესტირებული და რამდენად გამოიწვევს გულის დაზიანებას, აი მაგაზია საუბარი.
არანაირი პრობლემა არ არის და ჩვენს მოსახლეობას არ უნდა კონდეს მოლოდინი რომ ყველა მესამე პაციენტი მესამედი პაციენტების ავადდება მიოკარდიტი. ესი არ არის ნამდვილად. დიახ, ეს არის ერთ-ერთი გართულება, მაგრამ დრამატული და მძიმე გართულებების მაჩვენებელი, ეხლა ზუსტად მაგის მოგახსენებით რომ დაახლოებით 3%-ამდეა ჩამოწეული, ეს არის აი იანვარში გამოქვეყნებული ერთ-ერთი სტატიის მონაცემები. განსხვავებით გაზაფხულის მონაცემების. ეხლა თავიდან რა მონაცემები იყო ცოტა ძნელი საქმეა. ჩვენ ეხლა რო წავიდეთ იმ გზით რომ ყველა COVID ინფიცირებულს მაგნიტურ რეზონანსული ტომოგრაფია გაუკეთოთ იმისთვის რომ გამოვალინოთ აქვს თუ არა მიოკარდიტი, ეს აბსოლუტურად არასწორი გადაწყვეტილებები. აქ არის სწორი კლინიკური გადაწყვეტილებები, ოჯახის ექიმის და კარდიოლოგის. მაყურებელი, ეთერში დილამშვიდობისა გისმენთ. გისმენთ. ალო, გამარჯობა. გამარჯობა. მოგესალმებით, ბატონ აცილი თანამაქ შეგითხრა. სამი დღეა სიცხე მაქვს 38-ამდე. დიახ. სტრაპი ტესტი გავეკეთე გუშინ ნუ არ ყოფითი მიჩვენა რა და დღეს წუხელის გულის არეში ტკივილები დამეწყო, გულის თავზე მტკივა გაში წინიდან და უკან ბეჭზე გადადის. დიახ. რისი ბრალი შეიძლება იყოს და როგორი რაერე რამე ვიღოთ. უკაცრავად, თქვენ რამე პრობლემა მანამდე გქონდათ გულთან, გულის ძაფთა სისტემასთან დაკავშირებული? ვიდრე ცხელება გექნებოდათ, ვიდრე სიცხე გექნებოდათ. არა, არაფერი. ჩივილები არ მქონია. კი ბატონო. ხველების დროს მტკივა და ღრმა რო ჩავის უნდაქავენ შემთხვევაში მტკივა. მადლობა შეკითხვისთვის. ძალიან კარგი და ესეთი თვალსაჩინო შეკითხვა და რატო? პაციენტს აქვს ჰიპერთერმია, სიცხიანობა. მე არ ვიცი რამდენად სწორად დროულად აიღო მან ეს სტრაფი ტესტი, ეგ უკვე ეპიდემიოლოგებს და ინფექციონისტებს გადასაწყვეტა, თუმცა ყველა მის 5-დან 7 დღემდეა განსაკუთრებით ეფექტური სიმპტომების გამოვლენიდან სტრაფი ტესტის აღება და PCR ტესტი პირველ რიგში უფრო მგზომიანი რომელიცა. მაგრამ ამ კონკრეტულ შემთხვევაში პაციენტი აღნიშნავს ტკივილებს სუნთქვისას და ხველებისას. ასეთი ტკივილები უშუალოდ გულის იშემიურ დაავადებას არ ახასიათებს. ეს უკვე უფრო ალბათ ამ ვირუსული ანთებითი პროცესის მიერ არის გამოწვეული და უფრო ექსტრა კარდიულ ტკივილებს აგავს. ანუ გულის გარეთ არის პრობლემა. ანუ გულს გარეთ ყოფ, ანუ უფრო კუნთოვან ტკივილებს გავს, ვინემ უშუალოდ გულის ტკივილებს. იმიტომ რომ გულის ტკივილი ჩასუნთქვისას, ხველებისას, მოძრაობისას ნაკლებად დამახასიათებელია კარდიოლოგიური გულის ტკივილებისთვის. აქ ჩვენ ალბათ ყველამ კარგად ვიცით, რომ COVID ინფიცირებულ პაციენტებში კუნთოვანი ტკივილები ერთ-ერთი ძალიან სერიოზულად დამახასიათებელი სიმპტომატიკა, ვიშქირ შემთხვევაში აუტანელი ტკივილები იცის. აქედან გამომდინარე, მე აქ არ მგონია, რომ პაციენტს უშუალოდ ან მიოკარდიტთან აქვს საქმე, ან გულის რაიმე პრობლემებთან, ეს არის უბრალოდ დაავადების მიმდინარეობისთვის დამახასიათებელი სიმპტომატიკა. მე ურჩევდი ნებისმიერი გამაყუჩებელი შეიძლება მიიღოს პარაცეტამოლი ჯგუფის პრეპარატი, რომელიც სიცხის დაწევასაც ხელს შეუწყობს და ტკივილ გამაყუჩებელასაც იმოქმედებს. თუმცა აუცილებლად უნდა იყოს მუდმივი კომუნიკაციაში ოჯახის ექიმთან. ეს არის ჩვენი ძალიან მკაცრი რეკომენდაცია, იმიტომ რომ ცხელება პანდემიის პირობებში უკვე საყურადღებოა. მაშინაც კი, როდესაც ტესტი უარყოფითია, როგორც წესი ნებისმიერი ოჯახის ექიმი მდგომარეობას როგორც პოტენციურ COVID-ს ისე განიხილავს. ეს არ ნიშნავს, რომ ჩვენ გეუბნებით, რომ თქვენ COVID-19 გაქვს. არა, უბრალოდ ოჯახის ექიმი ასე უდგება საკითხს და მაქსიმალური ყურადღებით გიწევთ მეთვალყურებას, იმიტომ რომ ხომ შეიძლება თქვენი ცხელება, დისკომფორტი ხვლისას, ტკივილი და ასე შემდეგ, მაგალითად ფილტვის დაზიანებას ან ფილტვში მიმდინარე პროცესს უკავშირდებოდეს. ამის შეფასებისათვის თქვენ გჭირდებათ აუცილებლად მდგომარეობის მიმდინარე მოვლენების შესახებ ჩააყენოს საქმის კურსი ოჯახის ექიმი და მაშინაც კი, როდესაც დღეს უკვე გაიგეთ, რომ ეს ჩივილები გულის ტკივილს არ უკავშირდება, ანუ საკუთრივ გულზე ბატონმა არჩილმა არ მიიტანა ეჭვი, მიუხედავად ამისა თქვენ აუცილებლად უნდა დაუკავშირდეთ ოჯახის ექიმს და მიმდინარე მოვლენების შესახებ ყოველთვის ჰქონდეთ მასთან კომუნიკაცია, რომ პროცესი არ გართულდეს. მოდი დაუბრუნდეთ თემას. ელენე, კითხვა არის ბატონ აჩილთან. დიახ, მაყურებელი გვეკითხება, აი გულის რიტმის დარღვა, მოციმციმე არითმია შეიძლება თუ არა რომ იყოს COVID-19-ის დროს დამატებითი რისკი? უშუალოდ არითმიული პროცესი დამატებით რისკად
აი ესე მარტო იზოლირებულად არ განიხილება. თუმცა მიოკარდიტების განვითარებისთვის ერთ-ერთი დამახასიათებელი სიმპტომატიკა სხვადასხვა სახის არითმიები და მათ შორის მოციმციმი არითმია. თვითონ ცალკე აღებული მოციმციმი არითმია შეიძლება განვითარდეს ნებისმიერი სხვადასხვა ინფექციური თუ არაინფექციური დაავადების შემდეგ. რასაკვირველია, ეს მდგომარეობას შედარებით ართულებს, მაგრამ ისე რომ ის გახდეს უშუალოდ ან ცუდი გამოსავლის ან რაღაცა მსგავსის მიზეზი იზოლირებულად აღებული მოციმციმე არითმია, ესე ნამდვილად არ არის. ის არის შედეგი იმ პროცესის, რაც მიმდინარეობს. ან მაყურებელს აინტერესებს, საყურადღებო იქნება თუ არა, თქვა ეს ფაქტორი. ნებისმიერ შემთხვევაში ეს ფაქტორი საყურადღებოა, იმიტომ რომ მოციმციმე არითმას თან ახლავს სხვა უფრო სერიოზული გართულება, მაგალითად, თრომბოემბოლიური გართულება, რომელიც ინსულტი მაგალითად ძალიან უფრო დრამატულად შეიძლება მიმდინარეობდეს და თუ ეს დაფიქსირდა, არა აქვს ნიშნება კორონარო ინფექციით დაავადებულ პაციენტთან თუ ჩვეულებრივ არაინფიცირებულ პაციენტთან, მან ყველა ვარიანტში ყურადღება უნდა მიაქციოს. კიდევ ერთი მაყურებელი პირდაპირ ეთერში, დილამ შიდობისა, გისმენთ. ანუ დიახ, შეგიძლიათ დასვათ შეკითხო? გამარჯობათ. გამარჯობა. მე ვარ კოვიდ ინფიცირებული, ანუ უკვე ერთი თვე გავიდა, რაც შევარყე რა სიმპტომების გამოვლენიდან და მაგ პერიოდში მქონდა გულის ამოვარნა. ოღონდ ძალიან ხშირი და შემაწუხებელი არა. და რაზდროგადის უფრო და უფრო ნელდება ეს ამოვარნა, მაგრამ გუშინაც მქონდა ცოტა. დიახ. და ხوار უკავშირდება ეს ყველაფერი აი რასაც ბატონი განის მიოკარდიუმს და კი ბატონო, მადლობა, მადლობა შეკითხვისთვის. რასაკვირველია, თეორია გაჩავა, დავამატებ აჩიკო. ძალიან ბევრი მაყურებელი გეკითხება ხოლმე ამ გულისფრიალთან და ამოვარდნებთან დაკავშირებით, თვითონ დაავადების მსვლელობისა და დაავადების გადატანის შემდეგ. მოდით ჩვენ უნდა ზუსტად ჩამოვყალიბდეთ აი თქვენ რაც ბძანეთ სტუდენტური სიმპტომატიკის და რეალურად სიმპტომატიკის არსებობის საკითხზე, იმიტომ რომ მაგალითად ახალგაზრდებში რასაკვირველია შესაძლებელი არითმიები იყოს და ახლდეს COVID ინფიცირებულებსაც და COVID ინფექციის გავლის შემდეგაც, მაგრამ ბევრ შემთხვევაში ეს არითმიები უფრო ფსიქოლოგიურ ფაქტორებს უკავშირდება ვიდრე რეალურ სურათს, ეს ერთი. მეორე, ყოველთვის საჭიროა ჩვენ მიცოდეთ რა სახის არითმიასთან გვაქვს საქმე, იმიტომ რომ ის ფაქტი რომ მე არითმია მაქვს, ეს არ წარმოადგენს თქვა თუნდაც ტელევიზორით ან ტელეფონით რაიმე რჩევის მიცემის საშუალებას, იმიტომ რომ არითმიების ბევრი სხვადასხვა სახეობა არსებობს. თუ ეს შემაწუხებელია, მით უმეტეს COVID გადატანილია პაციენტი, მას წყნარად შეუძლია კარდიოლოგთან გაიაროს კონსულტაცია, ჩაიტაროს ისეთი ბანალური კვლევა, როგორიც არის ჰოლტერის მონიტორირება, რომელიც 24 საათი იწერს კარდიოგრამას და მხოლოდ ამის მერე გადაწყვეტა, არის თუ არა ეს არითმია რაიმე პრობლემის გამომწვევი ან არ არის პრობლემა. თუ ის ეხოსკოპიასაც გაიკეთებს, მისთვის ნათელი იქნება თუნდაც მიოკარდიტი რომ გქონდეს გადატანილი, გამოიწვია თუ ამან რაიმე ცვლილებები გულის კუნთის ფუნქციონირებაში. ბანალური გამოკვლევები. თავად ის ფაქტი რომ ეს ყველაფერი ნელდება და ქრებაო, ანუ მიდის, ანუ მდგომარეობის დადებით პროგრესზე მიანიშნებს. ანუ მდგომარეობა უმჯობესდება, მაგრამ მაინც შეიძლება ეს ყველაფერი გადაამოწმოთ კიდევ ერთხელ, რომ გამოვრიცხოთ ის პრობლემა, რომელზედაც ბატონი არჩილი საუბრობდა. დილამ შიდობისა, გისმენთ. არ დაელოდოთ მას, თქვენ ტელეეკრანთან ახლოს ხართ, დაშორდით მას და დასვით შეკითხვა. ეთერში ხართ. მოდით მაშინ მე გავაგრძელებ, რა კი მაყურებელი ელოდება ხმას, ჩვენ რომ არ გქონდეს ტექნიკური ხარვეზი, კვების ზონაში გადავინაცვლებ. რას ნიშნავს კვების ზონაში გადასვლა? ეს ყოველთვის არის თემატურად მისადაგებული რეკომენდაციები და ამ შემთხვევაში მე მინდა მაყურებელთა ძალიან დიდ ჯგუფს უპასუხო. რა თქმა უნდა, როდესაც ჩვენ კვების ზონაში ვხედავთ აი ამ სქემას, გვახსენდება, რომ ეს არის პირობითად თეფში, რომელიც გვახსენებს, როგორ უნდა იყოს გადანაწილებული ჩვენი დღიური რაციონი ჩვენი ჯანმრთელობისათვის.
ეს მხოლოდ გულის პრობლემებს არ ეხება, ან გულის ჯანმრთელობას. ეს ეხება ზოგადად ადამიანის ჯანმრთელობას. დღეს ჩვენ უკვე ვიცით, რომ ჯერ კიდევ 2011 წელს მე ხშირად გახსენებთ ხოლმე ამას. ერთ-ერთმა ყველაზე ავტორიტეტულმა საერთაშორისო ორგანიზაციამ, ამერიკულმა ორგანიზაციამ შეიმუშავა ასეთი რეკომენდაციები და 2011 წლიდანვე ეს რეკომენდაციები არის ჩვენი საზოგადოებისათვის ხელმისაწვდომი, იმიტომ რომ თარგმნეთ და მას შემდეგ ვცდილობ რომ ადაპტაცია მოახერხოთ საქართველოში. მაგრამ დღის რაციონის ასეთი გადანაწილება ნიშნავს, რომ დღიური რაციონის ნახევარი, პირობითად თეფშის ნახევარი, ეს არის ბოსტნეული და ხილი. მეორე ნახევარი, ეს არის მარცვლეული, ბურღულეული, ცილოვან კომპონენტთან ერთად და აქვე ამ თეფშთან განვიხილავთ რძის ნაწარმს, როგორც მეხუთე ჯგუფის პროდუქტს. ეს არის მარტივი სქემა, რომელსაც კიდევ უფრო მარტივად ვამბობ ხოლმე. კოვიდის პირობებში შეგვიძლია ავირჩიოთ ხუთი ჯგუფის პროდუქტები, ხუთი სხვადასხვა ფერის პროდუქტი, დღის განმავლობაში სულ ცოტა ხუთი სხვადასხვა ფერის პროდუქტი, რაც უზრუნველყოფს ჩვენი ორგანიზმის მდგრადობას, გამძლეობას, მაქსიმალურ წონასწორობას იმ პროცესებისა, რომელიც ჩვენს ორგანიზმში მიმდინარეობს. დღევანდელი ჩვენი თეფში გულის საჭიროებებზე ორიენტაციით არის შერჩეული, თუმცა არა მხოლოდ. მოდი დავიწყოთ და ვთქვათ, რომ გულის კუნთის ანთებას ამცირებს ძალიან ბევრი ფაქტორი. და ჩვენ გვისაუბრია შკალებზე, მათ შორის ჰარვარდის შკალაზე, როგორ არის იერარქია ამ პროდუქტების, იქ არის პომიდორი, ციტრუსები, სხვადასხვა სახის ფოთლოვანი მცენარეები, თევზი, თხილეული და ასე შემდეგ. აგრეთვე ჩვენ ვაპარაკობთ ხოლმე ანთების საწინააღმდეგო პროდუქტებზე და ეს არის რაფინირებული, ეს არის პროცესირებული, ეს არის შემწვარი პროდუქტები, ეს არის ტრანსცხიმების, ანუ დუღარე ცხიმში მომზადებული, ან ხელოვნურად გამყარებული ცხიმების მიღების შედეგად შექმნილი პროდუქტები. ომეგა 3, რომლითაც გამორჩეულია თევზი, ანთების საწინააღმდეგო ეფექტის მქონე ცხიმოვანი მჟავა. აგრეთვე მას აქვს უნარი შეაფერხოს თრომბის წარმოქმნა. რატომ? მე ამ მექანიზმზე საუბრით თავს არ შეგაწყენთ, მაგრამ ეს არის ფაქტი, რომელიც დადასტურებულია. აგრეთვე სისხლძარღვის რელაქსაციას, მოდუნებასაც კი უწყობს ხელს. ამიტომ მას რამდენიმე ამოცანის ერთდროულად გადაჭრა შეუძლია გულის ზახტვა დაავადების შემთხვევაში. აქვე შეგვიძლია განვიხილოთ ცილოვან ზონაში სხვადასხვა სახის თხილეული, რომელსაც რა გამოარჩევს? გამოარჩევს ის, რომ მასში არის მცენარეული ვერსია ომეგა 3-ის, ალფალინოლეული მჟავა, მაგრამ მასში არის აგრეთვე დიდი რაოდენობით მაგნიუმი თუთიასთან ერთად, რომელიც ძალიან ჭირდება ნერვკუნთოვან სისტემას, ანუ იმპულსების გადაცემისათვის და გულის კუნთისათვის სპეციალური საშუალებებიც კი არის, რომელშიც მაგნიუმი არის ჩართული. ამიტომ გაითვალისწინეთ ეს, როდესაც ცილოვან ზონას დაგეგმავთ. არ დაგავიწყდეთ, რომ რძის ნაწარმი, რომელიც ასევე არის ჩვენ სტეპსთან განხილული, ნიშნავს იმას, რომ ფერმენტირებული რძის პროდუქტი, როგორიც გახლავთ მაწონი, ეს არის არა უბრალოდ ცილის, დ-ვიტამინის, ა-ვიტამინის, ან ფოსფორის წყარო, არა უბრალოდ პროდუქტი, რომელიცაც შეიძლება საკმაზით მოვამზადოთ და ძირითადი კერძით, ეს არის ცოცხალი წყარო ბაქტერიებისა, რომელიც ჩვენს ორგანიზმში აღადგენს ჩვენი მიკრობიომის წონასწორობას და ეს არის როგორც პრობიოტიკები, ანუ ცოცხალი ბაქტერიები, ასევე საკვები მათთვის პრებიოტიკები. ნაწლავის ჯანმრთელობაზე ბევრად არის დამოკიდებული გულის კუნთის მდგომარეობა და ის ანთება, რომელზედაც ბაწონი არჩილი საუბრობდა, ნაწლავის იმუნიტეტით ძალიან ბევრი რამ ნეიტრალდება იმ მიკრობიომის და მიკრობიოტას სამსახურების, რომელიც არის ნაწლავში. რაც შეეხება მწვანე პროდუქტებს. ეს არის ძალიან კარგი წყარო C-ვიტამინის, ეს არის ძალიან კარგი წყარო კალიუმის, რომელიც ძალიან ჭირდება გულის კუნთს და ეს არის ძალიან კარგი წყარო K-ვიტამინის. მიაქციეთ ყურადღება. ყველა ის ადამიანი, ვინც ახლა სისხლის შედედების მოწესრიგებას ცდილობს, დარწმუნებული ვარ, ხშირად ეუბნება ექიმი, რომ ამ პროდუქტებს უნდა მიაქციოს ყურადღება. არა მოვიღოთ რაციონიდან მთლიანად ეს პროდუქტები, იმიტომ რომ ჩვენს ჯანმრთელობას არ წაადგება, არამედ ავირჩიოთ ულუფა და პროდუქტების გარკვეული რაოდენობა, რომელსაც ყოველდღიურად გამოვიყენებთ და ეს არ იქნება მერყევი. ეს დაეხმარება ექიმს, რომ დოზირება სათანადო პრეპარატის დაიცვას. რატომ ვახსენეთ C-ვიტამინი და ციტრუსები ამ ხრივ გამორჩეულია? იმიტომ რომ
წარმოქმნის მონაწილეობს ის კოლაგენის წარმოქმნაში და კოლაგენის გარეშე არც ჩვენი კანის ახალგაზრდობა დადაბერების პროცესი ამას უკავშირდება და სისხლძარღვების კედლის მდგომარეობა შეერთ შემთხვევაში არის C-ვიტამინის სინთეზზე, ამიტომ მისი ნაკლებობა ძალიან სერიოზულად აზარალებს გულ-სისხლძარღვთა სისტემას. არ დაგავიწყდეთ, რომ სხვადასხვა სახის მინერალების, მათ შორის კალიუმის და მაგნიუმის ძალიან კარგი წყარო არის ჩირები, რომელიც ტრადიციული პროდუქტია საქართველოში და გამოიყენეთ. ისევე როგორც მნიშვნელოვანია ანტიოქსიდანტები, რომელიც არის ყველა ამ პროდუქტში და მათ შორის ისეთ მარცვლეულში, როგორც არის სიმინდი, მასში არის სელენიც, მასში არის E-ვიტამინის გარკვეული რაოდენობაც და ძალიან ჭირდება ეს გულ-სისხლძარღვთა სისტემას. B-ჯგუფის ვიტამინები, რომლის ნაკლებობაც იწვევს ზოგიერთი ნივთიერების წარმოქმნას, აი ჰომოცისტეინი ქვია, მისი დაგროვება გულ-სისხლძარღვთა სისტემას ძალიან არ უყვარს და აზიანებს. ამიტომ რაც შეიძლება მეტი მცენარეული ბოჭკო ნაწლავის ჯანმრთელობისათვის და კვების მოწესრიგებისათვის, ცხიმოვანი ცვლის, ანუ ლიპიდური ცვლის, აი ქოლესტერინის მოწესრიგებისათვის მცენარეული ბოჭკო გჭირდება, რომ ნაწლავიდანაც კი მოვიშოროთ და B-ჯგუფის ვიტამინები შევისროთ, მაგალითად ჯეჯილის დახმარებით. გამოვიყენოთ დაბალანსებულად წყალი ადეკვატური რაოდენობით და ზომიერად, მხოლოდ რაციონალურად, ამ შემთხვევაში ალკოჰოლზე ალაპარაკი და არა ისე, რომ გავექცეთ რეალობას და მათ შორის პანდემიასაც, რომელსაც ვერსად დავემარებით. მოდით ელენეს რამდენიმე კითხვა გვაქვს. ხო, ხომ არ გქონდათ რამე დამატება ბატონო არჩი? მე ერთადერთი დავამატებთ, რომ კვების რეჟიმი არის კარდიოლოგიის ერთ-ერთი ძალიან მნიშვნელოვანი ნაწილი. თითოეული ჩვენი პაციენტი, რომელიც გულ-სისხლძარღვთა დაავადებით არის დაავადებული, ყოველთვის უნდა ატარებდეს და ახსოვდეს ის, რაც თქვენ ბრძანეთ. ეს ეხება მცენარეული საკვების ჭარბად მიღებას, თევზეულის ჭარბად მიღებას. ეს არის აუცილებელი პირობა იმისთვის, რომ მათ შეძლონ ქოლესტერინის იმ ძალიან დიდ რაოდენობასთან ბრძოლა, რომელიც უშუალოდ გულ-სისხლძარღვთა და თავის ტვინის სისხლძარღვთა დაავადების გამომწვევი მიზეზია. ყველასთან დაკავშირებით გვაქვს კითხვა. მაყურებელი გწერს, რომელსაც გადატანილი აქვს COVID-19, ქონდა ფილტვის დაზიანება, როგორ ვიკვებოთ, რომ გავაძლიეროთ ორგანიზმიო, ასე დროს გვეკითხება. ჩვენ არაერთხელ გვისაუბრია, რომ არ არსებობს საკვები, რომელიც მიზანმიმართულად სწორად არ შეგვიძლია გამოვიყენოთ. ანუ ყველა საკვების შემადგენლობა შეიძლება აღმოაჩინოთ ისეთი ნივთიერებები, რომელსაც ჩვენ სასიკეთოდ გამოვიყენებთ. დღევანდელმა მონაცემებმა მემხედველობაში მაქვს ერთი წლის გამოცდილება აჩვენა, რომ COVID-19-ის პროფილაქტიკისათვის და COVID-19-ის მართვისათვის ყველაზე ეფექტური არის დაბალანსებული რაციონალური კვება, წესიერი, როგორი სახელითაც არ უნდა გამოიყენოთ. პრინციპი არის ასეთი: მივიღოთ ყველა ჯგუფის პროდუქტი მაქსიმალურად, სადეთ რომ ეს იყოს მრავალფეროვანი, როგორი მწირი ბიუჯეტიც არ უნდა გქონდეს. ანუ აი ასეთი პრინციპით საკვების მიღებას სიმსუყე არ ჭირდება, გარწმუნებთ. ეს შეიძლება იყოს მარტივი საშუალებები, მაგალითად მოხარშული კვერცხი, როგორც ცილოვანი წყარო პროდუქტების, რომელიც ამავე დროს დიდი რაოდენობით ქოლინ შეიცავს და ძალიან ჭირდება ჩვენ უჯრედებს აღდგენისათვის. ეს შეიძლება იყოს ნებისმიერი სახის ბოსტნეული, თუ გნებავთ მწვანილი, რომელიც ძალიან მდიდარია ყველა ინიუთერებით, რომელიც ჩვენ დავასახელეთ. ხილიდან, რაც თქვენთვის ხელმისაწვდომია სეზონურად ის პროდუქტი და მარცვლეული და ბურღულეული, ელემენტარო პური მაინც ხომ გვაქვს, თუ არ გვაქვს, შეიძლება ერთი მუჭა ხორბლისგან ჩვენ სახშიც კი გავზარდოთ ჯეჯილი. ანუ რეალურად ჩვენ გვაქვს საშუალება, რომ დავაწყვილოთ ეს პროდუქტები და დავაბალანსოთ კვება. რაც შეეხება განსაკუთრებულ რეკომენდაციას, ვინც გადაიტანა სასუნთქი სისტემის პრობლემები, აქ არის ასეთი გამოცდილება: E-ვიტამინის შემცველი საკვები პროდუქტების გამოყენება ამ ადამიანების შემთხვევაში კომბინაციაში ისეთ პროდუქტებთან, როგორიც არის A-ვიტამინის შემცველი, გვაძლევს ძალიან კარგ შედეგს. რომელია? ეს არის ძალიან ყვითელი და მწვანე პროდუქტები, ხილი იქნება თუ ბოსტნეული, და აგრეთვე მცენარეული ცხიმები, თხილეული, კვერცხი უკვე მოგახსენეთ, მცენარეული ზეთები. ოღონდ ძალიან დიდი რაოდენობით არ გამოვიყენოთ მცენარეული ზეთები ზომიერად. უბრალოდ გავითვალისწინოთ, რომ მასში არის ომეგა-6-ი, რომელიც ანთებას ხელს უწყობს და ეს არ არის მაინც და მაინც კარგი არჩევანი ჩვენ შემთხვევაში. კიდევ გვაქვს კითხვა, მაყურებელი გვეკითხება: გახშირებული შარდვის შემდეგ, სითხის დაკარგვის შემდეგ, როგორ შევივსოთ კვებით მინერალებიო?
პირველ რიგში მოდით ვუთხრათ, რომ გახშირებული შარდის მიზეზი უნდა გავარკვიოთ, იმიტომ რომ გახშირებულ შარდას აქვს ძალიან ბევრი შესაძლო მიზეზი. ჩვენ გუშინა პოსტკოვიდურიო, აი ახლა დააზუსტეს. მესმის, რომ პოსტკოვიდის შემდეგ არის, მაგრამ პოსტკოვიდურ მდგომარეობას ავტომატურად არ უკავშირდება გახშირებული შარდა. უნდა აუცილებლად გაიგეს რა მოხდა იქ ისეთი, რამაც გამოიწვია გახშირებული შარდა. Да, а мы შემდეგ რომ დესაც გვეცოდინება მექანიზმი, ბევრად უფრო ადვილია პრობლემის მართვა. თუმცა იქ სადაც მოდი ზოგადად ვიტყვით, სადაც გვაქვს გულის რევა, ღებინება, ფაღარათი, ანუ დიარეა, დანაკარგი სითხის ჭარბოფლიანობა და ასე შემდეგ, უნივერსალური რეკომენდაცია არის წყლის და ელექტროლიტების შევსება, ანუ წყალმარილოვანი წყლის მოწესრიგება, მაგრამ ხშირი შარდის შემთხვევაში ჩვენ და მიზეზი აუცილებლად დავადგინოთ. გავაკეთებ მაგას. დია აუცილებლად. მე ხა ხალხთან არის სწორად ბძანა, რომ მიზეზი უნდა დადგინდეს, იმიტომ რომ შესაძლოა ვირუსული ინფექცია ეს არ არის მარტო ის რომ გული დააზიანა. აქ შეიძლება თირკმელის პრობლემაც დაიწყოს, ფილტვის პრობლემა ისედაც ვიწყო, ანუ დაზღოული ასეთი პაციენტი არ არის იმისგან, რომ ეს ანთებითი პროცესი გადაეცემა სხვა ორგანოებს, ეს ერთი საკითხი. და შეიძლება არითმიაზე რომ საუბრობთ, სწორედ ელექტროლიტების დაკარგვა და ხშირის შარდვა შეიძლება გახდეს თავის მხრივ არითმიების მიზეზი. ამიტომაც, როდესაც ადამიანს ესეთი პრობლემა აქვს, პირველი და აუცილებელი უნდა დავადგინოთ მიზეზი, ერთი, და მეორე აუცილებლად უნდა გადავამოწმოთ ელექტროლიტების ბალანსი როგორია. იმიტომ რომ კიდევ ერთხელ ამბობ, ელექტროლიტების ბალანსის დარღვევა, მათ შორის კალიუმის ბალანსის დარღვევა, ერთ-ერთი სერიოზული მიზეზი არითმიების. მაყურებელი გეკითხებათ, ბატონ არჩილ, პირადად, შეიძლება თუ არა ფეხების გაყინვა მუდმივად იყოს გულის დაავადებასთან დაკავშირებულიო? Ну, наглебат саварауდოა უპირველ რიგში აქ სასაუბროა სიზალღოვან პრობლემებზე, ანუ ქვემო კიდურების სიზალღოვან პრობლემებზე, რომელიც შეიძლება გახდეს ფეხების გაყინვის მიზეზი, პირველ რიგში ანგიოლოგთან კონსულტაცია საჭირო და დოპლერის გაკეთება ქვემო კიდურებზე, ну, შემდგომში უკვე ნევროპათოლოგთან ხერხემლის პრობლემები რო არ გამოგვეპაროს, რომელსაც ასევე ახასიათებს ესეთი სიმპტომატი. ძალიან ბევრი კითხვა, ამიტომ ჩვენ ვცდილობთ ახლა მაქსიმალურად და მაყურებელს უპასუხოთ. მოდით პირდაპირ ეთერში და ელე მე დაგიბრუნდებით ისე. დილამშვიდობისა გისმენთ. დასვით შეკითხვა ეთერში ხარ? ეთერში ვარ. დიახ, დიახ. დილამშვიდობისა. ძალიან დიდი მადლობა ბევრი თვლის ანუ ძალიან ბევრი თვლის რომ სატელევიზიო სივრცეში დღეს ასეთი ძლიერი და კარგი გადაცემა არ არსებობს. მადლობა. დიდი მადლობა თქვენ და პირველი არქის მთელ შემოქმედებით კოლექტივს. მადლობა, დიდი მადლობა. კარგი გადაცემა და მადლობა. შეკითხვა. ასეთი მაქს 25 წლის ბიჭს ხშირად აქვს ცეგულის ცემინება, ესე იგი პულსი 93. დიახ. ეს სატურაციის აპარატი გვაქვს და ხშირად მაგით ზომავთ და რამდენად საყურადღებოა ეს და რა გავაკეთოთ? მადლობა, მადლობა. შეკითხვისთვის. თუ გავითვალისწინებთ, რომ 90-მდე პულსი შეიძლება ნორმად ჩაითვალოს, ხოლო ახალგაზრდებში გულის ცემაც შეხშირა შეიძლება ბიოლოგიურად და ფიზიოლოგიურად ცოტა მაღალი იყოს, 93-ის არსებობს საერთოდ არ საჭიროებს რაიმე ანჩარავას ყურადღების მიქცევას, მაგრამ თუ საუბრობთ იმაზე, რომ მას ასე ვთქვათ, ეგრეთ წოდებული გულის აჩქარება ტახიკარდია ძალიან ნაწუხებს, ყველაზე ხშირად და ყველაზე აუცილებლად შესამოწმებელია ფარისებრი ჯირკვლის მდგომარეობა, რომელიც ხდება ხოლმე მაგასაკის ადამიანებში ტახიკარდიების მიზეზი. მაგრამ ამ კონკრეტულ შემთხვევაში არ ამგონი პულს ოქსიმეტს დაანებეთ თავი. გაცილებით უფრო ადვილად შეიძლება ამის გაკეთება ჩვეულებრივი ასე ვთქვათ მოძებნით. არ უნდა გადავერთოთ აი ამ რაღაცა პანდემიის პერიოდის გამო გამოწვეულ რაღაცა არაადეკვატურ შეფასებებში და აჟიოტაჟში. და მე ვისარგებლებ შემთხვევით, ბატონ აჯიკოს რეკომენდაცია ძალიან მნიშვნელოვანია და გასათვალისწინებელია ყველა იმ ახალგაზრდის ოჯახისათვის, ვინც აი ამ კითხვით მოგმართავს, იმიტომ რომ ბევრი გვეკითხება და იქ გულის გამოკლევებით არაფერი დადგინდა, მაგრამ გულის ცემა მაინც მაღალია. ფარისებრი ჯირკვლის გამოკლევისას არ დაგავიწყოთ, რომ ექოსკოპია გავიკეთე და ჩიყვი არ აქვს. ეს არ არის საკმარისი არგუმენტი, იმიტომ რომ ჩიყვი ნიშნავს, რომ გადიდებულია ფარისებრი ჯირკვალი და ფარისებრი ჯირკვლის გადიდება
არ არის ცალსახა მინიშნება, როგორ იქნება მისი ფუნქცია. ამიტომ თავარია შემოწმდეს, როგორ მუშაობს ეს ჯირკვალი. კონკრეტული კვლევებით შემოწმდეს ფარისებრი ჯირკვლის ფუნქცია. ბატონო, არჩილნეთთან ხმები. აბსოლუტურად. რა კითხვა აქვს მაყურებელს? მაყურებელი გწერს, რომელმაც გადაიტანა COVID-19 და COVID-ის მიმდინარეობის დროს ჩატარებული კვლევით დაუფიქსირდა გადიდებული გული მარცხენა პარკუჭის ხარჯზე. რამდენად საყურადღებო არისო ეს ფაქტი და ამავ დროს აღნიშნავს, რომ აქვს მარცხენა ხელის ტკივილი და ტკივილი გულის არეში. Ну, а ეს უბრალოდ მაღაზებს საუბრობდით, რომ როდესაც თუნდაც მიოკარდიტი მოხდება და პაციენტს მოხდება გულის კუნთის დაზიანება, ამან სუსტად შეიძლება გულის კუნთის და გულის კამერების გადიდება გამოიწვიოს. აქ აქ მნიშვნელოვანი რა დონეზეა გადიდებული, როგორ არის გადიდებული ეს ტკივილები, რომელიც მას აწუხებს. ანუ მე მას უჩერდი კარდიოლოგთან უფრო დეტალური კონსულტაცია გაიაროს, რომ უფრო ზუსტად შევაფასოთ ხარისხი. ეს არ არის გამორიცხული, რომ შემთხვევით აღმოჩნდა COVID-ის შემდეგ და მას მანამდეც ჰქონდა, მაგრამ მაინც საყურადღებოა ეს და უნდა შევაფასოთ ეხოსკოპიურად რა სახის და რა დონის გადუდებაზეა საუბარი. იმიტომ რომ ხშირად არის ხოლმე რომ რენტგენოლოგიური დასკვნები წეს, რომ გულის კამერები გადიდებულია, მაგრამ ეხოსკოპიურად ეს არ დასტურდება ხოლმე. მოდით დავუბრუნდეთ თემას, რომელიც ბევრი მაყურებლის კითხვაშიც ჟღერს. ეს არის უსიამოვნო შეგრძნება და ტკივილი გულის არეში. აღმოჩნდა, რომ ესეც არის ერთ-ერთი ყველაზე ხშირი სიმპტომი, რომლის თაობაზეც გვწერენ, გვეკითხებიან მაყურებლები თავად COVID-ის მიმდინარეობის დროს და COVID-19-ის გადატანის შემდეგ. გარკვეული პერიოდის მანძილზე ეს შეგრძნება რჩება. არის შემთხვევები, როდესაც თავად მაყურებელი გწერს, რომ ასეთი უსიამოვნო შეგრძნება მაქვს გუნკერდის მიდამოშიც, მაქვს ბეჭის მიდამოშიც, მაქვს წელის მიდამოშიც და ასე შემდეგ. აქ სხვაგვარად უნდა ვუპასუხოთ. მაგრამ არის კატეგორია, რომელიც ამბობს, რომ უსიამოვნო შეგრძნება მაქვს, რომელიც სუნთქვას არ უკავშირდება და მუდმივად რჩება. აი, ასეთი ტიპის კითხვებია და მოდით გავყოთ ორ ნაწილად. გულის ტკივილი ძალიან ესეთი სიმპტომი არის ნებისმიერი გულის დაავადებისთვის პირველ რიგში და მათ შორის გულის შემიური დაავადებისთვის, მაგრამ აქ ძალიან მნიშვნელოვანია ჩვენ სწორი დიფერენცირება მოვახდინოთ. COVID-ის პერიოდში, როგორც აღნიშნეთ, კუნთოვანი ტკივილებიც როდესაც მოდის და გულის მიდამოში როდესაც ტკივილები აქვს პაციენტს, ის ამას აფიქსირებს როგორც გულის ტკივილს და არა როგორც უშუალოდ კუნთის ტკივილს. მისთვის ეს არის გულის ტკივილი, იმიტომ რომ გულის მიდამოში ეს ტკივილი. აქ ძალიან დიდი სიფრთხილეა საჭირო, ძალიან სერიოზულად არის ექიმთან კონსულტაცია გასავლელი და დეტალურად არის ეს ანამნეზური მონაცემების შესაკრები, რა სახის ტკივილია, რამდენი ხანი გრძელდება, როგორ არის ეს ტკივილი, იმიტომ რომ თუ ტკივილი ხანგრძლივად არის და თქვენასაც ამოთ მუდმივად ატარებს ასეთ ხასიათს, ეს უშუალოდ გულის კუნთში მიმდინარე პათოლოგიური შემიურ პროცესებთან არ არის დაკავშირებული. თუმცა COVID-ის შემდეგ შესაძლებელია რაღაცა მსგავსი ჩივილები რჩებოდეს, როგორც ფსიქოლოგიური ფაქტორიდან გამომდინარე, ისე იმ პროცესებიდან გამომდინარე, რომელიც ვირუსული ინფექციის დროს მიმდინარეობს. როგორც წესი, თუ ჩვენ დიფერენცირებას მოახდენთ, რომ აქ ჩვენ საქმე არ აქვს გულის შემიური დაავადებასთან ან რაიმე სხვა სერიოზულ ორგანულ პრობლემებთან და ეს პოსტკოვიდური მდგომარეობა, აქ რასაკვირველია ტკივილგამაყუჩებლები ცოტა ნევრული სისტემის დაბალანსებით შეიძლება მარტივად გამოვიდეთ, მაგრამ ძალიან მნიშვნელოვანია ექიმის მიერ იქნეს სწორად შეფასებული. სწორია, რომ პაციენტი ამ კითხებს სწავს. COVID-ის პერიოდში მე სტატისტიკას გეტყვით ევროპის და ამერიკის მასშტაბით შემცირდა კლინიკებში ინფაქტების რაოდენობა. რატომ? იმიტომ რომ დიფერენცირება უჭირდა პაციენტს. მას ეშინოდა კლინიკაში მისვლა სასწრაფოს გამოძახება და პაციენტს ეგონა, რომ ეს COVID-თან დაკავშირებული ტკივილი იყო და ამ დროს გაიპარა ძალიან ბევრი ინფარქტი, სტენოკარდია და ასე შემდეგ. სწორედ ესა უნდა აღმოფხრათ ჩვენ და პაციენტებს, როდესაც წვდომა აქვთ ოჯახის ექიმთან, დეტალურად უნდა განიხილონ ეს პროცესები. გულის ტკივილი ყოველთვის არ არის უშუალოდ გულიდან გამოწვეული, ეს შეიძლება გარეგანი ტკივილი იყოს, მაგრამ ეს არ ნიშნავს იმას, რომ ამ საკითხზე ეხლა მით უმეტეს არ ვისაუბროთ. ეს უნდა იყოს კარგად ყურადღებით გამოკითხული პაციენტი, შეფასებული და იმის მერე იქნეს მიღებული გადაწყვეტება, მაგრამ პანიკის საფუძველი არ არის აქაც, იმიტომ რომ საერთოდ ზოგადად ვირუსულ და ინფექციურ დაავადებას საერთო სისუსტე, სახსრების ტკივილი, კუნთების ტკივილი, გულის არის ტკივილი ჩვეულებრივად ახასიათებს და აქედან გამომდინარე დიფერენცირების საშუალება უნდა მივცეთ ექიმებს.
და რაც თავარია, მე არ მინდა რომ აყურებელმა ეს ფრაზა დაივიწყოს, რაც თქვენ თქვით, რომ COVID-19 არ არის საკმარისი არგუმენტი, რომ ყველა ჩივილი, თუნდაც ტკივილი გუმკერდის მიდამოში, მხოლოდ COVID-19-ს დავაბრალოთ, რომ შეიძლება ასეთი ნიღბის უკან, იმიტომ რომ ერთდროულად შეიძლება არსებობდეს ორივე პრობლემა და მხოლოდ COVID-19-ით ახსნილი გულის მიდამოში არსებული ტკივილი შეიძლება იყოს ზუსტად ის საბედისწერო ფიქრი და გადაწყვეტილება, რომელიც ჭეშმარიტ პრობლემას შენიღბავს, გადაგვადებინებს, გადაგვავადებინებს ამ პრობლემას და ეს შეიძლება ეს მაგალითი, იმიტომ მომიყვანა, ეს არ არის მარტო ჩვენი მაგალითი, ეს არის სოფლიო ქვეყნების, წამყვანი ქვეყნების მაგალითი. ჩვენ ერთი მხრივ კოვიდის პრობლემა არ უნდა გამოგვეპაროს და მეორე მხრივ კოვიდის პრობლემაში მასკირებული რეალური პრობლემები კიდე დამატებით, რომელიც ლიდერია მსოფლიოში. დია. მოდით მაყურებელს კიდევ ელენე, ჯერ მოდი პირდაპირ ეთერში უპასხოთ და მერე დილამშვიდობისა გისმენთ. ეთერში ხართ, შეგიძლიათ დასვათ შეკითხვა? ის ნოემბრის თვეში გადავიტანე კოვიდი. დია. და მოხდა ეგეთი რაღაცა, ორი დღის წინ მომიწია, მე 7 სართულზე ასვლა ფეხით. დიახ. მესამე სართულამდე მომიწია ყოველ სართულზე გაჩერება და სუნთქვის პრობლემა დამემართა და დიახ. მაგრამ მესამე სართულის შემდეგ უკვე ყოველ მოედანზე მიწევდა გაჩერება, იმიტომ რომ ძალიან გამიძნელდა ასვლა და მაგი რის პრობლემა იქნება? მადლობა, ძალიან კარგი შეკითხვა და აქტუალური. ასაკიც გითხარით? 60. მადლობა შეკითხვისთვის. დამეწუნეთ, 60 წლის ასაკისთვის მე-7 სართულზე ასვლა საკმაოდ სერიოზული დატვირთვა, რომც კოვიდი არ ქონდეს გადატანილი, ეს ერთი საკითხი. მესამე სართულზე კოვიდის შემდეგ ფატონს თუ ეწება ხარის უკმარისობა, ალბათ ცუდი არ იქნება, ჩაიტაროს რაღაცა კარდიოლოგიური გამოკვლევები იმისთვის, რომ გამოურიცხოთ იშემიური დაავადება, იმიტომ რომ ასაკით უკვე შესაძლებელია მაგაზეც ვიფიქრო და მარტო კოვიდზე არ ვიყოთ ორიენტირებული. თუ ჩვენ გულის პრობლემებს გამოურიცხავთ, მაშინ ალბათ რასან კოვიდია გადატანილი, უკვე ფილტვები უნდა შევამოწმოთ იმასთან დაკავშირებით, რომ ყوار მოხდა რაიმე დაზიანება კოვიდის პერიოდში სხვადასხვა კულტურით, იმიტომ რომ მოგეხსენებათ, ბევრი პაციენტი კოვიდს გადაიტანს, მაგრამ ფილტვის რაღაცა ქსოვილის ფიბროზული დაზიანება მაინც ხდება რაღაც პროცენტ, ოღონდ აქ არ ნიშნავს ეს, რომ ყოველს კომპიუტერული ტომოგრაფიის გაკეთება ჭირდება. უბრალოდ სადიფერენციოდ შეიძლება საჭირო გახდეს. და მესამე, შეიძლება ეს ფსიქოლოგიური ფაქტორი იყოს ისევ და არ არის გამორიცხული, უბრალოდ ასაკობრივი პრობლემები იყოს, რომ ხა მესამე სართულზე თუ ის პრობლემის გარეშე ადის, როგორც წესი ეს დიდ პრობლემას არ უნდა წარმოადგენ. თუმცა მე ვფიქრობ, რომ მისი მონათხრობიდან გამომდინარე, უნდა ვივარაუდოთ, მე ყოველ შემთხვევაში ასეთი შაბეთის კლება დამჩა, რომ მსგავსი ეპიზოდი მანამდე არ ქონია ამავე მანძილის გავლისას, მაგრამ აი ახლა კოვიდის შემდეგ, როდესაც ეს მანძილი გაიარა, უკვე ქონდა ასეთი ჩივილები და აი ამ დიფერენცირება ამ ყველაფრის, იმიტომ რომ რამდენიმე ფაქტორი შეიძლება აქვს გამოწვეული. ის რო ყოფილიყო უფრო ახალგაზრდა ასაკის, ჩვენ პირდაპირ წავიდოდი კოვიდურ მდგომარეობას. აქ აი სამი მნიშვნელოვანი საკითხი არის ერთმანეთთან სადგურზე. და გული არ უნდა დაგვაუწყდეს ამ შემთხვევაში. დილამშვიდობისა გისმენთ. მადლობა. გამარჯობა. ეს მე სპენდირება მაქვს ერთი წის უკან ჩატარებული. დიახ. გულის არეში და აორტის ნაკლებობა მაქვს თანაც. ახლა აორტის არეშის ნაკლოვანობა, დიახ. მაგრამ ახლა დამიწყოს ცალი მხარის წართმევა. აი ძალიან მტკივა მარცხენა ხელი, ეს გაუსდასის ტკივილები მაქვს და ეს გულზედაც გადადის რა, ისეთი ტკივილები მაქვს. ხო და არ ვიცი ახლა ეს გულს რამე ზიანს მისცემს თუ ეს თალკე სამკურნალოა, არ ვიცი. მადლობა შეკითხვისთვის. ფაქტობრივად ადამიანები ძალიან ხშირად სვამენ ასეთ კითხვებს, როდესაც მკლავი მაწუხებს, ხელი მაწუხებს, ბეჭის მიდამოში მაქვს უსიამოვნო შეგრძნება და ავტომატურად ეს ყველაფერი მიგმულია ხო პაციენტის სტენტირების შემდგომი პაციენტი, ანუ კარდიოლოგიური პაციენტი, რასაკვირველია, კარგია რომ მეტი ყურადღებით ექცევა ამ საკითხს. ახაც იგივეს ვიტყოდი, რომ პირველ რიგში უნდა გამოირიცხოს, რომ ეს არ იყოს სტენოკარდიის გამოვლინება, იმიტომ რომ სტენოკარდიას ახასიათებს ირადიაცია მარცხენა ხელში და გავრცელება ქართულ ისე გასაგებენაზე რო ვთქვა, და თუ გამოირიცხება კარდიოლოგიური პრობლემა, შეიძლება ეს ხერხემლის პრობლემები იყოს და იმასთანაც იყოს დაკავშირებული. ნუ აქ სადიფერენციაციო ეს ყველაფერი.
ელენე, რა კითხვა აქვს მაყურებელს? კითხვა გვაქვს მაყურებელი, ასევე გვეკითხება, რომელმაც კოვიდი გადაიტანა, დღემდე აქვს გულის არეში ტკივილი, ქოშინი, ხელფეხის დაბუჟება, წნევის ცვალებადობა, ასევე ამბობს, რომ აქვს ჩიყვი, იღებს მედიკამენტებს, თუმცა არ აქვს შედეგი და აქვე ამბობს, რომ აორტის პროექციაზე კვლევით დაუდგინდა ათეროსკლეროზული ფოლაკი და როგორ მოვიქცეთ, რას გვირჩევთო, რა კვლევებს დამატებით? მე ცოტა მიჭირს თქმა აორტის პროექციაზე, რა კვლევით დაუდგინდა ათეროსკლეროზული ფოლაკის არსებობა. მე უბრალოდ სტანდარტულად გეტყვით, როდესაც ეჭვია ათეროსკლეროზი და კორონალურ დაავადებაზე, თუნდაც პოსკოვიდური პაციენტი იყოს, კიდევ ერთხელ ხაზი მინდა გაუსვა, რომ არ უნდა გამოგვეპაროს კარდიოლოგიური პრობლემები. დასაკვირველია კარდიოგრამის და ეხოსკოპის გაკეთება პირველ რიგში საჭიროა და უკვე შეფასება შეუძლია თუ არა ამ პაციენტს მაგალითად ამატები. კატე არის გაკეთებული კომპიუტერული ტომოგრაფია. ათეროსკლეროზული ცვლილებებია, კი ბატონო. მაშინ პირველ რიგში კარდიოგრამის და ეხოსკოპის გაკეთება დამატებით საჭიროა. შესაძლებელია შეფასდეს მისი მდგომარეობა და საჭირო გახდეს დატვირთვის ტესტის ან განმეორებით კატე კორონაროგრაფია, ესეთი გამოკვლევა მის გაკეთება, უფრო იმის და მიხედვით როგორი სიტუაცია არის. და შესაძლებელია იმ კატეზე ფილტვების დაზიანების ხარისხი როგორი იყო კოვიდურ მდგომარეობის შედეგად. დილამშვიდობისა გისმენთ. გენეცვალე, მალაზონიასთან მოხდეს კითხვა. კი ბატონო, მე გისმენთ, მარი ვარ. გისმენთ. მარი, გამარჯობა. გამარჯობა. დიდი მადლობა თქვენი გადაცემისთვის, უღრმესად დიდი მადლობა. გაიხარეთ. დასვიჩე კითხვა. რა მაინტერესებს? პნევის მატარებელი ვარ სტატოთ 1-10 წელი, მაგრამ სტომ უამლესას, სტამლებს არაც ხართ, მაგრამ ეხლა ეს ორი დღეა, 2-3 დღეა თითქმის საღამოდი და დღე ნორმალურად ამას. და რა გავაკეთო, რჩევა მინდა თქვენგან. ჩიყვზე ჩიყვი მაქვს, გადათხრა მოქცა სომ თიროქსის. და არ ვიცი, სხვას ვერ მიგივ რა გავაკეთო და. მადლობა. ძალიან დიდ პატივსაცემდებ თუ მადლობა, აუცილებლად გიპასუხეთ, მადლობა. ალბათ უფრო ჩემთან ნაკითხო. თქვენთან რა საკურველია ბატონო არჩი? თავისთავად კარგია, რომ ქალბატონი კუამლესას სვავს, უბრალოდ აქ არის საინტერესო რა დოზით ასვავს. თუ წნევებმა კუამლესას ფონზე 200-მდე მოიმატა, ესე იგი ან დოზაა გასაზრდელი აუცილებლად, მე უბრალოდ არ ვიცი რა დოზით ღებულობს ის, ან შესაძლებელია თუ ის მაქსიმალურ დოზაზეა კუამლესასი, ახალი რამე პრეპარატის დამატება იყოს საჭირო. ამისათვის საჭიროა ოჯახის ექიმთან გასაუბრება პირველ რიგში. ან კარდიოლოგთან განიშნულება გასა. ასეთ შემთხვევაში აი დოზის ცვლილება თუ გჭირდებათ ან რაღაცის დამატება, თქვენ შეიძლება გაესაუბროთ სამწუხაროდ, ჩვენ არ ვიცით თქვენი მკურნალობის სქემა. დიახ. ელენე, რა კითხვა აქვს მაყურებელს? კიდევ არის ასეთი შეკითხვა, ამჯერად არ უკავშირდება COVID-19-ს. მაყურებელი გწერს, რომ ტკივილი გულის არეში განსაკუთრებით აქვს საკვების მიღების შემდეგ და ეს ტკივილი ზოგჯერ ხანგრძლივდებაო, თუმცა დატვირთვის ტესტმა არაჩვენა იშემიური პრობლემები, რა შეიძლება ასეთ შემთხვევაში ვივარაუდო? Ну, პირველ რიგში კუჭნაწლავის სისტემა აქვს გამოსაკვლევი და აუცილებლად გასტროენტეროლოგებთან არის გასასაუბრო, რახან კვებასთან არის ეს ყველაფერი დაკავშირებული. დატვირთვის ტესტიც აბსოლუტური არ არის და ის 80%-ით აფასებს და მისი მგრძნობიარობა 80%-ამდე არის. თუ კუჭნაწლავის პრობლემები აპრიორად გამოირიცხა და ესეთი ჩივილები დარჩა, მაშინ უფრო დეტალური კარდიოლოგიური გამოკვლევები შეიძლება დაუბრუნდეს პაციენტი იგივე ბანკნაირთ კატე კორონოგრაფიის გაკეთებას თუნდაც. მე ჩემი მხრივ აუცილებლად ურჩევდი კრიტიკულად შეაფასოს არაუბრალოდ კუჭნაწლავის მდგომარეობა, რომელზედაც ბატონ მარჩულამ ურჩია და ეს აუცილებელია, უპირობოდ იგულისხმება, არამედ მისი კვების წესი. მაგალითად, რას ისწრაფით ჭამთ? გაგიკურდებათ, მაგრამ ეს შეიძლება იყოს ძალიან მნიშვნელოვანი ზოგიერთი დაავადების დროს. ბატონი არჩილი გამეთანხმება, არის მდგომარეობები, როდესაც ჩვენი ანატომიური თავისებურებიდან გამომდინარე, ჩვენ გვჭირდება ძალიან ფრთხილად, ნელა საკვების მიღება, ძალიან კარგად დაღეჭვა, დაქუცმაც. ეს ყველა სჭირდება, მაგრამ არის ზოგიერთი მდგომარეობები, როდესაც ეს განსაკუთრებით სასიცოცხლოდ მნიშვნელოვანია. ულუფები უნდა იყოს მცირე და ძალიან კარგად დაქუცმაცებული და თერმულად კარგად დამუშავებული, იმისათვის რომ ადვილად მოხდეს კუჭის შიქთავსიდან გადანაცვლება 12 გოჯაში და ასე შემდეგ. ასეთ შემთხვევაში საკვების შეყოვნება, თუ თქვენ ამ ტიპის ჩივილები გაქვთ, კიდევ უფრო თვალშისაცემი იქნება. და მეორე, როდესაც ვლაპარაკობთ საკვების თავისებურებაზე, გაითვალისწინეთ, რომ ზოგიერთი საკვების მონელებისათვის ბუნებრივად გვჭირდება უფრო მეტი დრო და ზოგიერთ შემთხვევაში უფრო ნაკლები დრო. და ეცადეთ, რომ ან კომბი
კომბინირებული იყოს ეს საკვები, ან თუ გახანგრძლივებული დროით რომელი პროდუქტით მოითხოს მონელებას, ასეთ პროდუქტებზე თუ დააკვირდებით და გაქვთეს შეგრძნება გაძლიერებული, მაშინ მნიშვნელოვანია, რომ ან თერმულად, ან მექანიკურად კიდევ უფრო მეტად დაამუშავოთ ასეთ ტიპის საკვები. დილამშვიდობისა გისმენთ. ყავს მაყურებელს დასით შეკითხვა ეთერში ხარ? ანა გამარჯობა, დიდი სიყვარულით მოგესალმებით. მადლობა. დასით შეკითხვა. ზოგადად მაქვს ტახიკარდია, მომატებული არტერიული წლევა და კვანძოვანი ჩიყვი. და აქ ამაზე მკურნალობს საერთოდ ზოგადად უკვე ლამის 10 წელიწადია და აი ახლა რა შევამჩნია, იცით? ტახიკარდია ხოლ სულ მაქვს და პულსმა დაიწია ძალიან დაბლა. ახალ დავლია რამდენიმე დღეს მარეგულირებელი და ზოგჯერ ძალიან ცვალებადობს 60-დან 70-მდე, რაც შემთთვის ეს, რა ვიცი, არასოდეს არ ყოფილა. ისე ზოგადად არ მაწუხებს, მაგრამ მაინც და ერთი კიდე ასე კუჭიდან ემოციურ ფონზე ხშირად, აი რო ვთქვა რამდენიმე სანტიმეტრის გულის ფიცართან, აი ყრუტკივილები. დასმირჩევდა ბატონი ექიმი. მადლობა შეკითხვისთვის. ანუ გულისცემის სიხშირის დაქვეითება. საქმე რაშია, არის წნევის დამწევი პრეპარატები, რომელსაც თან ახლავს გულისცემის სიხშირის შემცირებაც და არის ისეთი პრეპარატები, რომლებსაც ეს თვისება არ გააჩნია. გულის შეკუმშვა და სიხშირე, ანუ პულსი, რასაც ქალბატონი ამბობს, 60-ზე ზემოთ, პრინციპში ცუდი არ არის და ამას რაიმე საშიშროების და რაღაცის მოტანა არ შეუძლია. ქალბატონმა თქვა, რომ რაღაცა პრეპარატი მოხსნა, მარეგულირებელი, როგორც იმიტომ, რომ ძალიან დამიქვეითდა პულსი. მაგრამ ჩვენ არ ვიცით, რომელი იყო ეს პრეპარატი. აქვეითებდა კი ის პრეპარატი გულის შეკუმშვა და სიხშირეს თუ არა? ეს ერთი საკითხი. რაც შეეხება კუჭის არაშეტკივილებს, ამასთან დაკავშირებით რასაკურად ცოტა ყურადღებით უნდა იყოს ქალბატონი, აუცილებლად კარდიოლოგთან კონსულტაცია იქნება საჭირო, დიფერენცირება მოხდეს, არის თუ არა ეს გულისი შემირი დაავადების გამოხატულება ან არ არის, იმიტომ რომ კუჭში გადაცემაც ახასიათებს გულს და მაინც ფრთხილად და ყურადღებით უნდა იყოს. მარეგულირებელ წამაზე ვერაფერს ვერ გეტყვით ქალბატონი, იმიტომ რომ არ ვიცი უბრალოდ რა ზღებულობ და რეკომენდაცია სამ წუთში ვერ მოგცე. მაყურებელთა კითხვა ბევრია. ელენე, შენს თვალებს თვალებით ვკითხულობ, რომ ახლა კითხულობთ, მაგრამ მაყურებელთ მოგვიანებით. დიახ, ჩვენ გავცემთ ამ კითხვის პასუხს აუცილებლად კადრს მიღმაც. თუმცა განსაკუთრებული მადლობა უნდა უთხრა დღეს ბატონ არჩილს. აჩიკო, დიდი მადლობა ჩვენთან მეგობრობისთვის, მრავალწლიანი თანამშრომლობისთვის და დღეს ამდენ კითხვას უპასუხეთ მაყურებლებისას. შეგახსენებთ, რომ ჩვენი გადაცემის სტუმარი გახლდათ მედიცინის მეცნიერებათა დოქტორი, პროფესორი, კარდიოლოგი ბატონი არჩილ ჩუხრუკიძე. დავიდრე დაგემშვიდობებით ორშაბათამდე. მე მინდა მადლობა უთხრა ყველა სანიტარს, ყველა ექთანს, ყველა ოჯახის ექიმს, ყველა კლინიციის, ყველა ეპიდემიოლოგს, გადაუდებელი სამედიცინო სამსახურის ყველა თანამშრომელს, ყველა ლაბორანტს, ყველა სტუდენტს, მოკლედ ყველა იმ სპეციალისტს და ყველა იმ ადამიანს, ვინც ახლა ფრონტის ხაზზეა და ადამიანების სიცოცხლის გადასარჩენად იბრძვის. სწორედ ამ მადლობით და გემშვიდობებით ორშაბათამდე ნახვამდის ჯანმრთელობას და დღესდღეობას გისურვებთ. რიგითი ჯარისკაცები ამ არმიის, ექიმები, რომლებიც 24 საათიან რეჟიმში მუშაობთ ყველა ჩვენს კოლეგასთან ერთად, იმისათვის რომ ჩვენი საზოგადოებისათვის ხვალინდელი დღე იყოს მშვიდობიანი. ვეტყვით მადლობას მათ.